მომხმარებლების პროექტში. მაგრამ სანამ ამ პროექტში დაიწყებ მუშაობას, მანამდე მუშაობდი ტრენდინგულ კომპანიაში და სწორედ იქ მქონდა შეხება ინკონტაქტის გაწყვეტა და იქ გამოცდილება ინკონტაქტთან დაკავშირები და იმ როდესაც იმ კომპანიაში თავიდან დაიწყო მუშაობა, პირველად რომ მივედი ლოგისტიკურმა და ტრეიდინგის დეპარტამენტმა გაცილებით ბევრი და გაცილებით დეტალურად იქნა ინკონტაქტში შეხება, ვიდრე მე ვიცოდი. რაც ჩვენთვის გასაკვირი არც არის, რაც შემდგომ იმანაცა ჩვენ როდესაც ჩვენ წავედით ICC-ის master class-ზე, იქაც საფაც 30%-ზე მეტი არ იყო იურისტების რაოდენობა, ანუ დამწერ ტრენინგზე უფრო იყვნენ ლოგისტიკის და ოპერეიშენის წარმომადგენლები. მაგრამ ის ფაქტი, რომ ტრენინგი ჩატარდა ერთობლივად ყველასთვის, მეტყველებს იმაზე, რომ ეს ერთნაირად მნიშვნელოვანია ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელსაც აქვს შეხება ვაჭრობასთან, განსაკუთრებით საერთაშორისო ვაჭრობასთან. რატო არის ეს მნიშვნელოვანი იგივე ვთქვათ ლოგისტიკის დეპარტამენტისთვის? ეს ის ხალხია, რომელიც როდესაც მათ ხელშეკრულება უკვე დადებულია, ხელშეკრულება შეიძლება და იქ დაპირობებით წელია მიწოდება დაფრაქტონ ისინი არა, ვინც აგზავნიან გემის ნომინაციას, პირთის დოკუმენტებს მხარ კომუნიკაციას უზრუნველყოფენ, დოკუმენტებსაც ხარჯებს. ანუ რეალურად ხელშეკრულების აღსრულებას კურირებს და მართავს უწეს ის დეპარტამენტი. რატო არის ეს მნიშვნელოვანი ტრეიდერისთვის, რომ იცოდეს ინკონტაქტი? ტრეიდერი არის ადამიანი, რომელიც გარიგებ მოლაპარაკებისას, ასე ვთქვათ, ფასები კოტირებას ახდენს, ხო? ინკონტერმსის ერთ-ერთი ის არის, რასაც განსაზღვრავს ინკონტერმსი, არის მიწოდების პროცესში დაკავშირებული ხარჯები. ანუ ეს ხარჯები პირდაპირ ზეგავლენას ახდენს იმ ფაზზე, რაზეც უკვე მიდის მოლაპარაკება ტრეიდერებს შორის. ამიტომ სულაც არ აღმოჩნდა გასაკვირი, რომ ტრეიდერებმა და ლოგისტიკის დეპარტამენტმა ძალიან კარგად იცოდნენ ინკონტერმსი, როდესაც მე მივედი. მაგრამ რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ იურისტებს ჰქონდათ გაგება და იცოდნენ ინკონტაქტის შესახებ? პირველი, იმიტომ რომ ხშირად ტრეიდერშება გამორჩეს რაღაცა მნიშვნელოვანი უფრო სამართლებრივი ელემენტი, ანუ ისინი მაინც ორიენტირებული არიან ძირითადად კომერციულ მხარეზე, ფასზე, და თუ კი ვთქვათ ხარჯები დითერმზე შეთანხმდებიან, თუ სითერმზე, შეიძლება დიდი სხვაობა არ იყოს ხარჯების კუთხით, შეიძლება დაავიწყდეს, რომ ამას რისკების გადასვლაზე შეიძლება ძალიან დიდი სხვაობა ქონდეს რისკების გადასვლაში. ამიტომ აი მომენტში, როდესაც იურისტი ხანახავს მოლაპარაკებას ამ პირიქით, ვთქვათ ტრეიდერი, ანუ ვინც მოვაჭრე უთანხმებს პირობას იურისტს, მნიშვნელოვანია, რომ იურისტმა იცოდეს ეს მომენტები და გაუმახლოს ყურადღება ამ საკითხებზე. მეორე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდეს იურისტმა, არის, რომ შეიძლება სხვა ადამიანებმა ნაკლებად გაითვალისწინონ სხვა ხელშეკრულებები ჩართული ამ ვაჭრობის პროცესში. ჩვენ ვნახავთ, რა ხელშეკრულებებია მერე ჩართული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გადახდის მექანიზმი, თქვათ, შესაბამებოდეს ინკონტაქტის იმ პირობას და შესაბამისად იმ დოკუმენტებს, რომელიც მიწოდების ესათვის პირობა, ამა თუ იმ პირობის შემთხვევაში მიწოდების კონკრეტ დოკუმენტებსაც აქვს ადგილი. ანალოგიურად დაფრაქტვის და გადაზიდვის ხელშეკრულებაც უნდა იყოს შესაბამისობაში იმ ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულებასთან, რომლის მიხედვითაც, რომლის საფუძველზედაც ხდება გადაზიდვა. ეს ელემენტები, ასე ვთქვათ, გადაზღვევის კუთხით, ეს უნდა იცოდეს როგორც იურისტმა, ისე იმ ადამიანმა, იმ უშუალოდ ლოგისტიკის ოპერეიშენს თუ ტრეიდერის წარმომადგენლებმა, რომლებიც ამ პროცესში არიან ჩართული. ამიტომ დღეს მე იმედია, რომ ცოტა ისეთი ზოგადი მიმოხილვა იქნება ინკონტაქტის, ანუ სამ ნაწილად გაიყოფა დღევანდელი ჩვენი სესია. ეს იქნება პირველი შესავალი და ზოგადი მიმოხილვა ინკონტაქტი 2010-ის. შემდგომ სათითაოდ მოკლედ მიმოვიხილავთ თითოეულ ტერმინს, თითოეულ პირობას და შემდგომ გვექნება სცენარების განხილვა. რაც უკვე საწუთო თქვენ უფრო მეტად შეერთობით და ასე ვთქვათ, შევეცდებით, რომ პრაქტიკაში ის რაც დავინახეთ და გავიაზრეთ, როგორ ხდება ეს პრაქტიკაში და გავივარჯიშებთ, ასე ვთქვათ. რა არის ინკონტაქტი?
ინკოპემზე არ არის კანონი, ვისაც იმას ინკოპემზე მოქმედებს მარტივ შემთხვევაში თუ მხარეებმა მიიღეს ხელშეკრულება. შეიძლება ეს ნათლად და ცალსახად უნდა იყოს მხარეთა მითითება ხელშეკრულებაში ინკოპემზე შესახებ და ჩვენ ვერ ნახავთ მითითების დაწესი უნდა იყოს გამოყენებული, რომ სწორად იყოს ინკოპემზე. ეხლა რას სადგადადის ტურისტის დახურვის და დაზიანების რისკი ამ მთელი ტრანსპორტირების პროცესში პირველი გამყიდველიდან პირველზე. რომ მხარეზე იქნება საბაჟო ფორმალობები, ვინიღებს ტრანსპორტირების ხარჯებს, ანუ ხარჯების ელემენტი, დაზღვევა და ინფორმაცია და დოკუმენტები, რომლებიც მხარეებმა უნდა მიაწოდონ ერთმანეთს. თუმცა დოკუმენტებზე უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან დეტალურად განგასაზღვრავს ინკოტერცი და მერეც გვახსენებს, რომ მნიშვნელოვანია, როდესაც ხელშეკრულების ცალკე იწერება, განსაზღვრება ზუსტად ის დოკუმენტები, რომელიც უნდა წარდგენილი, როგორც მიწოდების დამადასტურებელი დოკუმენტი. რას არ ეხება ინკოტერცი და რას არ აწესრიგებს? ეს არის გადახდის პირობები, ანუ ინკოტერცი რო ჩაწერეთ, აღნიშნავს, რომ იქო განსაზღვრა, ვინ როდის და რა ფორმით აკეთებს გადახდას. გადახდა მოგეცნება შეიძლება მოხდეს ნახტიანგარ შტორებით წინასწარ აკრედიტებით საბანკო გარანტიები და ასე შემდეგ. ანუ ეს ცალკე მოლაპარაკებების საადამია საკუთრების უფლების გადასვლას არანაირად არ ეხება ინკოტერცის არცერთი პირობა. ხშირად მართალია, რომ სადაც ფიზიკურად გადადის ტურისტი გამყიდველიდან მყიდველზე, ხშირად ხდება, რომ ეს ემთხვევა საკუთრების უფლების გადასვლასაც, მაგრამ ასევე ხშირად შეიძლება გამყიდველს სურდეს დაიტოვოს საკუთრების უფლება, ეგრეთ წოდებული retention of title, საკუთრების უფლების შეზღუდვის პირობით, სანამ არ მიიღებს გადახდას ამ საფასურ, საქონლის საფასურს მყიდველისგან. ამიტომ ინკოტერცის პირობა არ აწესრიგებს საკუთრების უფლებას და ეს ცალკე უნდა იყოს განსაზღვრული ხელშეკრულებაში. ზიანის ანაზღაურება და ნებისმიერი სხვა პირობა ფორსმაჟორი, ანუ რაღაცა ესეთი სხვა პირობებს გარდა მიწოდების პროცესში ხარჯები, ძირითადი ვალდებულებები, რაზეც ვისაუბრეთ და რისკის გადასვლა, ამას ინკოტერცი არ აწესრიგებს და უკვე ვთქვი, რომ მოსაზღვრების ხელშეკრულებებზე არ ვრცელდება, ანუ მხოლოდ ნასყიდობის ხელშეკრულებებს, ყიდველსა და გამყიდველს შორის ურთიერთობებს. ხელშეკრულების ძირითად პირობებს შეხედოთ და თქვენ როგორც გამხსნარი ავთანე მაგალითისთვის ვაკეთებთ საერთაშორისო ხელშეკრულება, სადაც ინკოტერცის მითითები გამოდება, თქვენ ნახავთ, რომ მიწოდების მითში სამწუხაროდ ინგლისურად არის ხელშეკრულება, მაგრამ იქ სადაც არის delivery ძალიან მოკლედ, მხოლოდ ორი ხაზი წერია: მიწოდება FCA და მითითებულია რაღაცნაირად რუსეთსა პორტი უკრაინაში. მაგრამ ასევე ისევე საჭიროა ის, რომ ყველა სხვა პირობა ხელშეკრულებაში უნდა იყოს მითითებული, მხოლოდ ინკოტერცი არ ეხმარა ხელშეკრულების სრულყოფაში. ეხლა იმისათვის, რომ სანამ გადავალთ ინკოტერცის სხვა ასპექტებზე, დამნიშნულია დავინახოთ საერთაშორისო ვაჭრობის სურათი, ანუ აი ფიზიკურად რა ეტაპებია, რა ნაბიჯებია ჩართული საერთაშორისო ვაჭრობაში. პირველი ეს არის, როდესაც გამყიდველი ხმა აწარმოა საქონელი, ანუ აქვს საქონელი და მოდევს თავის საწყობში საქონელი, ანუ ხელმისაწვდომს ღვთის საქონელს. შემდგომ იგი აკეთებს ადგილობრივ ტრანსპორტირებას, ეს შეიძლება იყოს თქვათ რომელიღაცა საბაჟო ან საწყობის რომელიმე პუნქტამდე. შემდგომ ხდება საერთაშორისო ვაჭრობის შემთხვევაში ხდება განგაჟება. შემდგომ ხდება დატვირთვა ძირითად და ძირითად სატრანსპორტო საშუალებაზე, ანუ
დაკვირთვა რაღაც მოძდეს ძირითადი ტრანსპორტირება. შემდგომ ჩადის დანიშნულების ქვეყანაში, საერთაშორისო ვაჭრობაში, ფოში, ისე და ისე, ყვირთი ხდება გადმოტვირთვა, იმპორტი, ისე და ისე იმპორტის ადგილიდან ადგილობრივი გადაზიდვა ყიდველის ადგილამდე და ყიდველის ადგილთან მიწოდება და ჩამოტვირთვა. ის სურათს იმის სურათს დაუბრუნდებით ჩვენ კიდევ მნიშვნელოვანია რომ ეს ისე ხდება. ჯაჭვი გვახსოვდეს, საიდან იწყება და სად მთავრდება ყვირთის ფიზიკური გადაზიდვა. 2000 წლის ინკოდანსი ყოფდა პირობებს 4 ჯგუფად. Да, დაყოფის კრიტერიუმი იყო რომ ანუ ერთის ქვეყნის საწესი ასოები ტიტული ტერმინის, ეს არის E, F, C და D პირობები. და მათი ძირითადი მახასიათებლები. ეს მახასიათებლები დაკავშირებული სწორედ წინა სურათთან. პირველი ეს არის ინცესები, ეს არის ყველაზე მინიმალური ვალდებულება გამყიდველისთვის, როდესაც ჩვენ თუ წინა სლაიდს დაუბრუნდებით ერთი წუთი, აი აქ ხდება გამყიდველის მიერ საქონლის მიწოდება. ანუ ფაქტობრივად გამყიდველი ამბობს, რომ მე მაქვს ტურთი, მოდი წარიღე. შემდგომ არის ინცესები, სადაც გამყიდველი ყიდველს აწვის ტვირთს პირველ გადაზიდვამდე. ისე რომ წინა სურათს თუ დაუბრუნდებით, ანუ ეს ხდება აი აქ. თუმცა ეს პირობა უკვე დამბაჟებას მოიწვევს. ან აი აქ ამბობენ, ეს არის წინასწარი ტრანსპორტირება, სადაც უზრუნყოფს გამყიდველი. შემდეგი ეს არის უკვე სიწესები და ეს არის ძირითადი ტრანსპორტირება, ხდება უკვე გამყიდველის მიერ, წინა სურათს თუ დაუბრუნდებით უკვე აი აქ ამბე გადმოტვირთვამდე უკვე გამყიდველი ახდენს ტრანსპორტირებას და ბოლო არის ძი წესები, ეს არის ჩამოსვლის ეპიზოდური ჩამოსვლის წესები, სადაც წინა სურათს თუ დაუბრუნდებით მყიდველის ადგილამდე მიტანას გულისხმობს უკვე დიტალები, ან მითითებული ადგილი შეიძლება იყოს ყიდველი მითითებული ადგილი. ეს ინკოტამსი 2000, ანუ ცხრილი აჩვენებს, როგორ იზრდება გამყიდველის ვალდებულებები, აი ყვითელფერში რაც არის, როდესაც ჩვენ იდან დინდე მიდივართ. ანუ ინტერმებში მხოლოდ გამყიდველს აქვს ერთი ვალდებულება, ტვირთი ქონდეს, და ნელ-ნელა იზრდება მისი ვალდებულება ტრანსპორტთან დაკავშირებით და დიპირობაზე უკვე ხედავთ, რომ გამყიდველის ვალდებულება სადამდე მიდის. ანალოგიურად პროპორციულად ყველაზე მაქსიმალური ყიდველის ვალდებულება არის იპირობაზე, როდესაც ის მოდის, ასე ვთქვათ, გამყიდველთან და მიაქვს თვითონ ტვირთი და მერე მცირდება, სადაც უკვე ელოდება, სანამ მომყიდველი მომტანს მას ტვირთს. 2010 წლის, 2011 წლის იანვრიდან უკვე ბალაში შევიდა, და 2010 წლის განოცემა ინკოტერსის. და ამან ბევრი რამე შეცვალა. როგორც ინკოტერსის სტრუქტურაში, ისე სხვა რაღაც დეტალურ ასპექტებში თვითონ ინკოტერსის. პირველი ის არის, რომ 2000-ში ეს იყო 13 წესი, 2000 ინკოტერში იყო 13 წესი, 2010 ინკოტერში ჩვენ გვაქვს 11 ინკოტერის პირობა. ეს გამოყოფილი იყო ისე იმითი, რომ საერთაშორისო ვაჭრობა უკვე აღარ მოითხოვდა გარკვეულ პირობებს, ამის გარკვეული პირობები აღმოჩნდა პრაქტიკა მაჩვენა, რომ ცოტა არაპრაქტიკული იყო და შეიძლებოდა ადვილად შეცვლილიყო სხვა პირობებით, რომლებიც, ასე ვთქვათ, აი ამ შემთხვევაში მაგალითად ეს სამი პირობა, რომელიც იყო დეკ, დაფ და დესი, შეიცვალა დაფ პირობა. ანუ რა აქ როგორი პრობლემები, როგორი პრობლემები იყო წინა ინკოტაში, მაგალითად დაფი, რომელიც იყო საზღვარზე მიწოდების პირობა, საზღვარზე გადადიოდა რისკი გამყიდველიდან ყიდველზე და თუ ჩამოდიოდა დაზიანებული დისკი, დაზიანებული ტვირთი, იმის გარკვევა საზღვრის, აი თქვათ, საფინანსო გადაზიდვის დროს, კიმის საზღვრის გადაკვეთამდე დაზიანდა თუ საზღვრის გადაკვეთის შემდგომ, არაპრაქტიკული იყო. ანუ ეს ყოველთვის გათვალისწინებით, აი ეს იმას თქვათ, ამოიღო რამოდენი ტერმინი და ჩაანაცვლა ახალი ტერმინები, რომლებიც უფრო მორგებულია ამ საჭიროებებზე. შემდეგი ცვლილება
არის ის, რომ უკვე დაიყო ტერმინები პირობები ტრანსპორტის საშუალებების მიხედვით. ანუ ეს არის ერთის მხრივ პირობები, რომლებიც ეხება ნებისმიერი სახის ტრანსპორტის გადაზიდვისას, იქნება ეს საწყლოსნო, საკინიგზო, სახმელეთო, საჰაერო, თუ იქნება, და მეორე მხრივ ის პირობები, რომლებიც მხოლოდ საზღვაო და შიდა საწყლოსნო გადაზიდვების შემთხვევაში გამოიყენება. სხვა ცვლილებები ეხება ნაწილობრივ, როგორ არის აღებული ინკოდერსი. მე ძალიან დეტალებში არ წავალ თითოეულ მათგანზე, იმიტომ რომ თქვენ შესავლები დარიგებული გაქვთ. თქვენ მასალებში არის შესავალი ინკოდერს 2010-ის, რომელიც უხდება მე ოფიციალურად მოპოვებული მოს აისის საქართველოს შემეძლო ფონდის მომეცა. ეს ნაწილი, ასე ვთქვათ, და თქვენ იქ ნახავთ დეტალურად სხვა ცვლილებები რა არის, მაგრამ ძალიან მოკლედ, რომ რამოდენიმე შევეხოთ, არის თითოეული პირობის დასაწყისში ეხა არის შესავალი. ეს შესავალი არ წარმოადგენს ოფიციალურ ნაწილს ამ პირობის განმარტებისა, მაგრამ ძალიან მარტივია მომხმარებლებისთვის, იმიტომ რომ ძალიან მოკლედ ცება ზუსტად იმ ინფორმაციას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ პირობასთან დაკავშირებით. სადგან არის რისკი, სადგან არის ხარჯი და რას უნდა მიაღწიო ყურადღება. ინკოდერს უკვე პირდაპირ მიუთითებს, რომ ის 2010-ში უკვე პირდაპირ მიუთითებს, რომ ის როგორც საერთაშორისო ადგილობრივი ვაჭრობაში გამოიყენება. 2000-ის წელს ინკოდერს ის მხოლოდ საერთაშორისო ზუსტიფიკატს, და ეს იმიტომ გააკეთა ISIS-ი, რომ მისთვის ნათელი იყო, რომ მართალია 2000-ის წელს ინკოდერს საერთაშორისო ერთ მომენტში ზამთრად იყენებდა მას შიდა გადაზიდვებისთვის, შიდა გადაზიდვებისთვის. ამიტომ ის უკვე ხოლმე ნათლად დაიწერა, რომ ასეთად ეს მოგებულია, როგორც შიდა, ისე საერთაშორისო გადაზიდვებისთვის. ტერმინების მომსახურების ხარჯები, ამას ჩვენ შევეხებით პრაქტიკულ მაგალითებში. ამიტომ აქ არ გაჩერდები. ჯაჭვური ვაჭრობისთვის არის უკვე პირდაპირ მომგებულია 2010 წლის ინკოდერსი. ჯაჭვური ვაჭრობა ჩვენ განმარტოთ, ნახავთ რა არის. ანუ ეხლა უკვე პირდაპირ მივიდეს ინკოდერსი, რომ პირველის გამყიდველის ვალდებულება არ არის მხოლოდ რომ მიაწოდოს პირდი, არამედ უზრუნო მოყოს ასეთი პირდის მიწოდება. ეს ეხება ის შემთხვევას, როდესაც განსაკუთრებით ნედლი საქმის ვაჭრობისას, როდესაც პირდი დაწყვეტულია მაგათად გემზე, ხშირად დაწვეთულ პირს უცბად რაღაც ფასების ცვლების გამო, ანუ ისე უცბად ყიდის გამყიდველი დაწვეთულს სხვა ყიბოლზე. ამას ასევე ეძახიან დოკუმენტურ ვაჭრობას, დოკუმენტებს, როდესაც ეკონოსამეტის გადაცემა, ეკონოსამეტის ინდორსირება ხდება და უკვე ახალი ფლობელი, და შეიძლება გადაზიდვის პროცესში, ანუ სანამ პირთი იმყოფება გემზე, სამჯერ გაიყიდოს ის პირთი. და ესეთი ჯაჭვური ვაჭრობისთვის უკვე პირდაპირ ინკოდერსის ენა მოგებულია, იმიტომ რომ უთითებს, რომ არა მხოლოდ მიწოდებას, არამედ უზრუნველყოფს, არამარტო აწყვის, არამედ უზრუნველყოფს ამ მიწოდებას, რაც გულისხმობს დოკუმენტს გადაცემას. რამოდენიმე ტერმინზე 2000-ის ინკოდერში, მაგალითად, ხობ დაყიდვის შემთხვევაში, რისკის მიწოდების ადგილი, ანუ ეს საკითხიც გადაიცა პირთი, იყო მითითებული, ეს არის გემის ნივი, ასე ვთქვათ, ships rail. და ეს ძალიან არაპრაქტიკული იყო, იმიტომ რომ რაღაცა თეორიული იყო უფრო ვიდრე პრაქტიკული, იმიტომ რომ აი რა ნაწილში ის ნავთობი, მაგალითად, ნაწილი ვთქვათ, 1 გრამი გადავატვის, ძალიან არაპრაქტიკული იყო. ეხლა უკვე ინკოდერში ყველა ამბირობაზე უთითებს, რომ მიწოდების ადგილი არის გემის ბორტი, ანუ როდესაც პირთი უკვე დევს გემზე, აი მაშინ ხდება, მაშინ ითვლება, რომ პირთი არის მიწოდებული, არანაირი შუა რაღაცა გადასვლის. და მიწოდებას უკავშირდება უკაცრავად რისკის გადაცვლა? კი, პირდაპირ, და ჩვენ ამაზე კიდე გავამახვილებ ბევრი ყურადღებას, იმიტომ რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტია ინკოდერში. და ამ ინფორმაციის უსაფრთხოების შესახებ, ეს საშიში ჩვენები რომ წამოვიდა და თანამედროვე რეალობასთან დაკავშირებით, დაემატა ის მომენტი, რომ მხარები ვალდებულია და ერთმანეთს მიეწოდონ ინფორმაცია ერთის საშიშოების შესახებ, თუ ამ ინფორმაციას განსაკუთრებით ეხლა უკვე ბევრი ქვეყანა ითხოვს იმპორტისას თუ ექსპორტისას ყოველივე შემთხვევაში. დაზღვევის შესახებაც და ელექტრონული კომუნიკაციაზე აგრეთ წერა, მაგრამ მე ხო უფრო ჩაიწერა, რომ თუ მიზებულია პრაქტიკაში, ასე ვთქვათ, ელექტრონული კომუნიკაცია უტოლდება სხვაგვარ კომუნიკაციას. უკაცრავად, დაზღვევა შეიძლება კიდე რამე ისეთი.
დაზღვაზე ჩავალთ კიდე უბრალოდ აქ ეს არის რომ ჩემ ადრე იყო 10-ში მხოლოდ ინფორმაცია მოთავსებული და ახლა გამახვილეს ყურადღება და მესამე ანუ A B 3-ში ამოიტანეს ის ვალდებულება რომ ხარები მხოლოდ ორი ინკოტერმს ითხოვს დაზღვას ეს არის CP და CIF-ი მაგრამ ყველა სხვა შემთხვევაში ვალდებულება არის რომ ხარემ მიაწოდოს ინფორმაცია რაც მეორე მხარეს სჭირდება იმისთვის რომ დაზღვა უზრუნველყოს დაზღვის პოლისი არის დაზღვას მარტო CP და CP და CIF, მაგასაც კიდე გავიმეორებ, მაგრამ ეს ორი ტერმინია, სადაც შეიძლება იქნება რომელმა მხარემ გამყიდველი უზრუნველყოფს დაზღვას. ეხლა მე ვთავაზობ და ძალიან პრაქტიკულია, რომ ჩვენ ხედულობაში გქონდეს არა მარტო 2010-ის სტრუქტურა, რომელიც ყოფს ტრანსპორტის საშუალებების მიხედვით ხოს, საზღვაო თუ ყველა სხვა. ეს ცოტა ასე ვთქვათ ტექნიკური დაყოფა ტერმინების. შევინარჩუნოთ ის დაყოფა, ჯგუფური დაყოფა, რომელიც ადრე იყო. ანუ ეს E, F, C და D პირობები, იმიტომ რომ ძალიან კარგად ადვილად მისაყოლებელია შემდგომ ამ ტერმინების მიხედვით, როდესაც უკვე საუბარია CIF-ზე, უკვე ვიცით, რომ ეს ის ტერმინია, სადაც გამყიდველზე არის მთავარი ტრანსპორტირება. ამიტომ ხედულობაში გქონდეს როგორც ჯგუფური დაყოფა, ისე ბუნებრივია ტრანსპორტის საშუალებების მიხედვითაც დაყოფა. ეს სლაიდი თქვენ გაქვთ, სულ ბოლოში არ მოგწერთ ფერადა, რომ უფრო კარგი. ეს გააკეთე, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს უფრო ძალიან კარგი. ეს გვერდიანი ინკოტერმსია თქვენთვის. აქ ჩვენ ვნახავთ, რომ ზემოთ ჰორიზონტალურად არის ინკოტერმსის თითოეული პირობა მიხედვით. ვერტიკალურად არის ის ძირითადი ეტაპები, გადაზღვლებები, ის პროცესი, რაზეც ჩვენ ადრე ვისაუბრეთ, ანუ გადაზღვის პროცესში სხვა სხვა ეტაპები, როგორც არის შეგუთვა, დატვირთვა, მიწოდება, გადმოტვირთვა და ასე შემდეგ. და ხედავთ ჩვენ ახლა გამყიდველი და პირველი ვალდებულებები როგორ იზრდება და როგორ მცირდება. ანუ თითოეული ინკოტერმზე მაგალითად ვიზე არის ექსპორტის ვალდებულება და უკვე ნახავთ ვიზე არის ექსპორტის ვალდებულება. და ძალიან მნიშვნელოვანია, რაზეც ხალხი ვლაპარაკობთ და უფრო ბევრს, მაგრამ რო იყოდეთ, ქვემოთ ყვითლად რომ არის იდება, ეს არის ის მომენტი, სადაც გადადის რისკი. და ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ არის რამოდენიმე ტერმინი, სადაც რისკი და ხარჯი გადადის სხვადასხვა ადგილას. და ეს არის ყველაზე პრინციპული კონცეფცია, რაც მინდა რომ დღეს წაიღოთ ამდან და აღარ დაგავიწყოთ. იმიტომ რომ ეს ხშირად ეშლება და რისკიანი მომენტია. ხო, იმიტომ ეს გახდა მაგას. ეხლა რამოდენიმე ტერმინი გავიაროთ, იმიტომ რომ ეს ინკოტერმსი ხშირად ხდება ეს ტერმინები და ყველას ასე ვთქვათ, ნაწილი და ეს არის ახმა როგორც ამ ტერმინები. მიწოდება, რომელიც არის ყველაზე ძირეული კონცეფცია ინკოტერმში. ინკოტერმსის მიზნებისთვის ეს არის ის მომენტი, როდესაც დაზიანების და დაკარგვის რისკი გადადის გამყიდველიდან მყიდველზე. როდესაც ის მიწოდებას ახორციელებს და ეს არის თემატომერე მეოთხე პუნქტი თითოეულ ინკოტერმში, მიწოდება, ეს ავტომატურად მეხუთე პუნქტი არის რისკი და ის იქნება მიწოდებაზე. ანუ სადაც ხდება მიწოდება, იქ გადადის რისკი. გამყიდველიდან მყიდველზე. წინასწარი გადაზიდვა, აი სურათზე ჩვენ ნახავთ, ეს არის პირველად გადაზიდვა გამყიდველიდან ძირითად სატრანსპორტო საშუალებამ D. მერე მოდის ძირითადი ტრანსპორტირება, ეს არის ყველაზე ხანგრძლივი ტრანსპორტირება, როგორც ეს საერთაშორისო ტრანსპორტირება. და შემდგომ გვაქვს ჯაჭვური ვაჭრობა, რომელიც ასევე უკვე დახსენეს, არის ერთი და იგივე საქმის გამყიდვა. და მისი გადაყიდვა დანიშნულების ადგილამდე ტრანსპორტირების პროცესში, რაც შეიძლება რამოდენიმეჯერ მოხდეს. და განსაკუთრებით ეს ნედლი საქონლის ვაჭრობისას ხდება. მიწოდების დოკუმენტი. ეს არის დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს მიწოდებას. უმეტეს შემთხვევაში ეს არის რაღაც ხშირად ეს არის სატრანსპორტო დოკუმენტი. გადახდის მექანიზმი. ასე რომ გადახდის მექანიზმებზე ვისაუბრეთ, რომ მიწოდების დოკუმენტები ხშირად პირდაპირ კავშირშია, განსაკუთრებით გადახდება აკრედიტების მეშვეობით, პირდაპირ კავშირშია ეს აკრედიტების პირობებთან და ჩვენ მერე ვისაუბრებთ, რატო არის ეს მნიშვნელოვანი.
რომ ჰარმონიზაცია იყოს ამ დოკუმენტებს შორის. მაგრამ ერთი რაც მინდა გითხრათ, რომ ინკოტანსი პირდაპირ არ უთითებს დეტალურად თითოეულ შემთხვევაში უთითებს, რომ შესაბამისი დოკუმენტები, ანუ რაც არის სატრანსპორტო საშუალება, შესაბამება ის დოკუმენტები უნდა იყოს წარდგენილი. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ თუ კი ამ დოკუმენტებს განსაკუთრებით ცდილობთ თუ აკრედიტებით შეგადათ, უფრო ასე გადახდა, ცალკე იყოს ჩამოთვლილი, რა დოკუმენტებს მოითხოვს, რა დოკუმენტები შეიძლება გამყიდოს მყიდველისგან და შესაბამისი მყიდველის გამყიდველისგან მიწოდების დასადასტურებლად. ეს არის ხო, ძირითადი დოკუმენტებია, ხო, ესეც რაც საერთაშორისო ვაჭრობის პროცესში ჩვენ წავაწყდებით. განაწყობის ხელშეკრულება, მიგვიგია. ფრანკის ხელშეკრულება. ამ დოკუმენტებს ახლა რატო უთითებ, რომ ძალიან ბევრი მათგანი მნიშვნელოვანია, თქო, უზრუნველყოთ სისტემატურობა ნასყიდობის ხელშეკრულებასა და ამ ხელშეკრულებებს შორის. სადაც ინკოტანსი აქვს პირდაპირ ზეგავლენა. მაგალითად, ფრანკის ხელშეკრულება. თუ კი ნასყიდობის ხელშეკრულებით მიწოდება ხდება მაგალითად და რაღაცა პირობაზე და მიწოდება უნდა მიეწოდ ამ პირობით, ანუ გამყიდველი იღებს ხელშეკრულებას, რომ მიეწოდოს გარკვეულ ადგილას, მაგრამ ფრანკის ხელშეკრულება აი არ გაითვალისწინა ცოტა უფრო ადრე, ანუ ფრანკის ხელშეკრულება გადაზიდვის ხელშეკრულებით გადამზიდველი მიეწოდებს სხვა ადგილას და არა იმ ადგილას, რაც ნასყიდობის ხელშეკრულებაში ქონდა ადგილი, უკვე მოდის დაუკოვლობა და უკვე შეიძლება მყიდველს მოუწევს მყიდველი დაწყის ფაქტის წინაშე, რომ გადამზიდას, გადაუხადოს იმ რაღაცა სხვაობის იმ თანხა, რომ მიიღოს ის თვისტი. შემდგომ ეს არის აკრედიტივი. აკრედიტივი არის ასე ფინანსური გადახდის საშუალება, თქვენ გაქვთ ნიუშად აკრედიტივის ასლი. აკრედიტი ის ახლა მნიშვნელოვანი რა არის ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. აკრედიტივის მეშვეობით აკრედიტში ეთითება ის დოკუმენტები, რომლის წარდგენისას ბანკი გადაუხდის გამყიდველს თანხას. ანუ ეს ახლა ძალიან რო არ ვიმასახოთ მექანიზმი არის გადახდის, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ გადახდას მყიდველი გადაიხდის მხოლოდ მაშინ, თუ ის დარწმუნებული იქნება, რომ მოხდა საქმის მიწოდება. ამისთვის საჭირო მიწოდების დამადასტურებელი დოკუმენტები, რაზეც ადრე ვისაუბრეთ. ეს დოკუმენტები აკრედიტებში ზუსტად არის ხოლმე ჩამოსული. ბანკი სჭირდება, რომ ბანკი ახდენს გადახდას, ბანკი საქმის შემოწმებას არ აწარმოებს საზღაზე. ბანკი მხოლოდ უყურებს დოკუმენტს. ამიტომ ბანკი სჭირდება, როგორც წესი ეს არის და იმ ნიმუშში თქვენს აკრედიტებში არის ჩამოთვლილი ეს დოკუმენტები, ეს არის კომერციული ინვოისი, ანგარიშ ფაქტურა, ეს არის როგორც წესი ხარისხის სერტიფიკატი, რაოდენობის სერტიფიკატი და ეს არის ტრანსპორტირების დოკუმენტი. და ანუ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს დოკუმენტი, ტრანსპორტირების დოკუმენტი, რაც შეიძლება აკრედიტებში, ასევე იყოს ნასყიდობის ხელშეკრულების ნაწილი. სადაზღვაო პოლისი გასაგებია. კონდოსამენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, როგორც ინკოტანსისთვის, ასევე სხვა ხელშეკრულებებისთვის, როდესაც გადაზიდვა ხდება საზღვაო ტრანსპორტით. კონდოსამენტი, როგორც იცით, თან ამავე დროს, ანუ არის არამარტო მიწოდების დამადასტურებელი დოკუმენტი, ანუ ამ ადასტურებს არამარტო იმას, რომ გენზე დაიწყეს თან ტვირთი, არამედ ეს არის საკუთრების დოკუმენტიც. ანუ ვისაც აქვს კონდოსამენტი, რეალურად ის არის ტვირთის მფლობელი. თუ კი კონდოსამენტი, როდესაც გემი ჩადის დანიშნულების ადგილას, ვინც წარუდგენს გემთმფლობელს კონდოსამენტს, იმას მისცემს გემთმფლობელი ტვირთს. ჩვენი საზღვაო კოდექსს თუ ნახავთ, აი ნახავთ თქვენ, რომ პირდაპირ არის მიუთითება იმაზე, რომ კონდოსამენტი ეს არის საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი, რამოდენიმე ფორმით შეიძლება გაიცეს, ხა დეტალები შეასწავლოთ, მაგრამ უბრალოდ ვამახვილებ ყურადღებას, რომ რამოდენიმე თვისება აქვს კონდოსამენტს, როგორც გადაზიდვის დამადასტურებელი დოკუმენტი, ისე საკუთრების დოკუმენტი და ასევე გადაზიდვის ხელშეკრულებაც ხდება, მაგრამ ეს უკვე სხვა ასპექტი არა, იმ გადაზიდვის ხელშეკრულების ნაწილი არ არის.
სტრუქტურა ინტეგრაციის, რაღაც მე ვიძახი ასამი დეტალი, რაღაც ეს მოწყობილი. სამისებურად არის მოწყობილი, რაღაც კულტურული იმპორტანსი, ანუ A არის დამკვირვლის მოდებულებები და B არის მკვირვლის მოდებულებები. პირველიდან ახამდე არის ჩამოთვლილი ვალდებულებები, ანუ იწყება ზოგადი ვალდებულებებიდან, მაგალითად, გამყიდველი ზოგადი ვალდებულება, რომ კონდეს ტვისტი, მყიდველი ვალდებულება, რომ გადაიხადოს შესაბამისი სახასური. შემდგომ ლიცენზებიდან დაგვრჩება, თქვათ, ესე შემთხვევაში გამყიდველი ვალდებულება უზნოყოს გამბაჟი საიმპორტო, საექსპორტო გამბაჟება, კიდევ შემთხვევაში იმპორტი. და ასე შემდეგ, ანუ სარკისებურად მიდის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მნიშვნელოვანია, ყველას უნდა ჩაუ, ასე ვთქვათ, ყველა მათგანი უნდა შეხოთ, მაგრამ მიწოდება, რომ ერთ ვახსენოთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს მეოთხე პუნქტი, ყოველი ინკოტერცის მეოთხე პუნქტი ეხება მიწოდებას, მეხუთე პუნქტი ყოველი ინკოტერცის ეხება რისკებს. და თქვენ ნახავთ, რომ რისკებზე როდესაც რისკებს ვიფლობთ A5-ში, ის უდგებს A4-ში. რისკი გადადის მიწოდებისას, იხილეთ A4-ში. ანუ, რა თქმა უნდა, თავისი გამონაკლისები არის და მაგათაც შევხედით, განსაკუთრებით პრაქტიკული საოჯიშობის გახილვისას. ჯერ ვიწყებთ იმ ტერმინებით, რომელიც ტრანსპორტის ნებისმიერ საშუალებას ეხება. პირველი არის ექსპლუატაცია. ეს არის ის შემთხვევა, რომელიც ყველა მაგალითად როგორც მაგალითი თავზე უნდა მოყვანილი, როდესაც გამყიდველი იდოს საქმნელს აწვდის თავის ქარხანაში. ანუ გამყიდველს ფაქტობრივად არაფერი არ მოეხმარება, მხოლოდ ის, რომ ჰქონდეს თავისი საქმნელი ქარხანაში. არ დატვირთვა არ მოეხმარება, არც საექსპორტო გამბაჟება. ეს არის მინიმალური ვალდებულება გამყიდველის. სწორედ იმიტომ, რომ ექსპორტის გამყიდველი არაკეთებს. ამიტომ ექსპორტი საერთაშორისო ბაჭობაში ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიღაცა უცხოელი ჩამოვა და საექსპორტო გამბაჟებას გააკეთებს. ამიტომ ეს უფრო შიდა ვაჭრობაში გამოიყენება და უფრო ეს პირობა გამოიყენება მოლაპარაკებების დროს, როდესაც მყიდველს უნდა მაგალითად, რომ ან ყიდველა ასე ვთქვათ, ფასთა კოტირების დროს. ექსპორტი ეს არის რეალურად საქონლის ღირებულება, ყოველგვარი შემდგომი ხარჯების გარეშე. ანუ აი ამ პირობაზე შეიძლება მყიდველმა ეფიქროს, რომ მე უფრო მარტი, მე უფრო იაფი დამიჯდება, გემის დაფრახვა, ტრანსპორტირება, თუ იქნებ შენ მიხრა, შენი ფასი და შემდგომ ეწყვის მაგალითად სიფის პირობაზე. ანუ იქ სადაც უკვე ძირითადი ტრანსპორტირება გამყიდველის მიერ გაკეთებულია. და შეადარებს, ვთქვათ, ექსპორტზე იყიდოს გამყიდველისგან ეს ტვისტი და თვითონ უზრუნველყოს, გადატვირთვა, რაც შეიძლება უფრო იაფი დაუხდეს. თუ იმიტომ რომ თვითონ, იმიტომ რომ გამყიდველმა შეიძლება ბევრი ტვირთი ერთად გაყიდოს და მხოლოდ ნაწილი მიყიდოს, მას უფრო იაფი დაუხდეს გამყიდველს, აი ეს ძირითადი ტრანსპორტირება. და ამიტომ შეიძლება არჩიოს მყიდველმა, რომ იყიდოს არა ექსპორტის პირობაზე, არამედ სიფის პირობაზე მაგალითად. ანუ ეს უფრო მოლაპარაკების დროს გამოიყენება ეს პირობა და შიდა ვაჭრობაში. ესე და მეც ცხოვრობა ასევე რომ თითოეული 300-იანი ინკოტერცის მერე უნდა მიუთითოთ გარკვეული ადგილი და მეცეთ აი ამ სიტყვას მიწოდების დასახელებული ადგილი, ყოველთვის მიწოდების დასახელებული ადგილი არ იქნება. ეს ჩვენ ნახავთ სხვა პირობებს, იქ იქნება დანიშნულების დასახელებული ადგილი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ამიტომ ვიმართოთ ამას სურათდება. ამ შემთხვევაში გამყიდველი ვირც აწვდის მყიდველს, ან მყიდველის მიერ დასახელებულ პირველ გადამზიდავს. საექსპორტო გამბაჟება უკვე აქედან ნებისმიერ სხვა მიწოდების პირობაზე უკვე საექსპორტო გამბაჟება არის გამყიდველზე. ამიტომ ამას ხშირად აღარ გავიმეორებ, ექსპორტის გარდა ყველა სხვა პირობაზე ექსპორტს აკეთებს გამყიდველი. X
ექსპერტის ხაჭებს და ხარო პროცედურასაც ანუ ეს სენსორული პროცედურას გადის უკვე გამყიდველი ექსპორტისთვის გამზადებულ ექსპორტირებულ წირის უკვე გამყიდველი ნებისმიერ პირობაზე გარდა აგეთა საინტერესო რა არის ეს CA-ზე რომ მიწოდება განსხვავდება იქიდან გამომდინარე საქმება მიწოდება თუ კი მიწოდება ხდება გამყიდველი შენობაში, მაგალითად მის საწყობში. მაშინ გამყიდველი უზრუნველყოფს დატვირთვას. არა, ეს ხო. საშუალებაა. სხვა შემთხვევაში თუ კი სხვაგან ხდება მიწოდება, მაშინ გამყიდველს მიაქვს ეს თვირთი, ასე ვთქვათ, იმ სატრანსპორტო საშუალებაზე, რომელიც მიაქვს და უკვე იმ უნდა ჩამოტვირთოს ეს თვირთი მყიდველმა ან მისმა გადამზიდავმა. და ძირითა ტრანსპორტირებას უზრუნველყოფს მყიდველი. ანუ პირველ გადამზიდავებზე პირველ სატრანსპორტო პუნქტამდე აქვს მხოლოდ ტრანსპორტირება. თუმცა მაინც კი ექსპორტს ექსპორტის გარდა უკვე ყველა შემთხვევაში შემთხვევაში იმ საერთაშორისო ვაჭრობას კონერად ანუ უცხო ადამიანის საექსპორტო გამბაჟებას ძალიან ანუ არ ვიცი მაგრამ გამბაჟი კონტექსტი აი მიწოდება საფრთხეა იმ მეგობრებს კი ხოცოთ მეკითხებით ის სად არის რისკი გადადის ის სადაც არის მიწოდება ამიტომ დაუბრუნდეთ ამ შემთხვევაში მიწოდება მიწოდება ხდება როდესაც უკვე გამბაჟებული ტვირთი და ასწის გადამზიდავს თუ გადადის გამბაჟებული გამბაჟებული ასწის გამბაჟებული ასწის გამყიდველს ან გამყიდველის ის გადამზიდავს ასე თქვა გამყიდველს გამყიდველის მანამდე რისკი არის გამყიდველზე კი აი კითხვა მაქვს ხელშეკრულებაში დავაფიქსირეთ რომ საქონლის მიწოდების პირობა მაგრამ ეს არის სი და შემეშავა და ფობდავდერე აა საკრავი მიშენო თუ ხელშეკრულების შინაარსია თავარი თუ ბაქტერიის საკუთარი ეს ხომ გაგდებს პასუხი თუ ჩავიდეთ ფობდა ფობამდე და სი იმიტომ რომ აქვს მაგას მნიშვნელობა აი ჩვენ იმიტომ დავყავებთ თავი იმიტომ რომ ჯგუფებად დამეყო ანუ ეს ის ჯგუფი, სი ჯგუფი, ეს ჯგუფი, სი ჯგუფი და დე ჯგუფი. აი უკვე თქვენ უკვე მოიტანეთ მაგალითი სიფი და ფობი. ანუ უკვე ორივე არის განსხვავებული ჯგუფი და მოწესი რაღაცა მნიშვნელობა ორივეს აქვს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუმცა მაგ აი დავთვალოთ ხო. ამიტომ დაუბრუნდები მაგ მაგალითს ცოტა მოკლედ. კარგი, დასაგებია. შეიძლება ესეც განვიხილოთ რა შემთხვევაში შეიძლება აი მაგაზე მაგალითებშიც მოხს ეგეთი მაგალითები, ამიტომ მაგასაც აუცილებლად კონკრეტულ მაგალითს ვერ ვუყურებ, თუ შეიძლება მაგალითად რომ მე ავიღო ინკოტერფსი, რომელიმე ინკოტერფსი ავიღო 11-დან და თქვა რომ იმის თქვა და არ რაღაცა პირობა შევცვალა, რომ თქვა და რაღაცა გადასახადის გარეშე, ან პლუს გადასახადი. კი, ეს შესაძლებელია. მაგალითად გვქნება საუბარი, შესაძლებელია. ინკოტერფსი მოდიფიცირებით. უბრალოდ მან მნიშვნელოვანი ეს მოდიფიცირება არ შეხოს რაღაც ისეთ ძირეულს, რაც განსაზღვრავს იმ კონკრეტულ ინკოტერფსის არსს. მაგალითად თქვენ თუ საუბარი გვაქვს ფობზე და თქვენ მიწოდება ხდება ხმელეთი, ფობი არის საზღვაო ისა ტერმინი. ამიტომ ახლა კი თუ მყიდველსა და გამყიდველს შორის დავა არ არის და მაინც შეასრულოს ეს არაფერი არ მოხდება იმითი, მაგრამ ახლა თქვენ როგორ ვთქვათ ანუ თუ კი წინასწარ ხდება გამიზნულად ინკოტერფსის მოდიფიკაცია, უბრალოდ რაც შესაძლებელია და აქვს რომ ხშირად ადგილი, მაგის მაგალითსაც ვნახავთ ჩვენ. როდესაც არ უნდა შეხოს რაღაც პრინციპულ იმას, რაც ამ ინკოტერფსს ახასიათებს. ეს თქვა მაგალითად თქვენ თქვათ სახმელეთოს ხდება და ფობი არის შეთანხმება, ანუ ამ შემთხვევაში რა გამოდის, რომ ინკოტერფსს საერთოდ არ მომხდა რა შეთანხმება? არა, მომხდა, რომ მე მიდის საუბარი იმაზე, რომ რას უნდა ხარეთ, ანუ ხარეთან ება რა იყო, რაზე შეთანხმება იყო ხარეთან ება. აი მაგალითად ხა ის შემთხვევა იყო, თქვათ სიბი და სიფი და ფობი, ხო? თქვათ აი რომელზე შეთანხმება ხა. ანუ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ამას შეიძლება ზეგავლენა ქონდეს ხარჯებზე და რისკებზე. ხო? ხარჯების სიფის შემთხვევაში არის მიწოდების ადგილამდე ძირითადი ტრანსპორტირება ამ შემთხვევაში არის გამყიდველზე და ფობის შემთხვევაში მყიდველს მოყავს გემი. ორივე შემთხვევაში გემზე იწვრთება. უბრალოდ ხარჯები არის სხვადასხვა. რისკის დასაცავის მომენტი ორივეგან ერთია. აი მაგალითად მოდიფიცირების მაგალითი შემდგომ იყო, მაგრამ პარამეტრი კითხეთ, მაგრამ თან ბატონსაც გავეთი პასუხი მას გეკითხა. აი მაგალითისთვის ხშირად არის რომ
სუ სუ ბოლო ტერმინზე რო ჩავალ ჩვენ ტერმინზე. ტერმინზე DDP სადაც საიმპორტო გამბაჟებას უზრუნველყოფს გამყიდვები. Ну, რა ძალიან უშვეთად ხდება, ხო? შეიძლება მას უნდოდეს მაგალითად რო ანუ იმიტომ რომ ის ვერ ჩაიწვის დღეს იმ ქვეყანაში რო ადგილობრივი არ არის, თქვას რომ DDP VAT excluded მაგალითად რა, ანუ VAT-ის გარეშე ესეთ მოდიფიკაცია შეიძლება იყოს. შეიძლება იყოს თქვა FCI პლუს, FCI აი ხო მაგალითად მაგალითად აი ეს გამიშვებს მაგალითად. პლუსი. FCI შემთხვევაში როგორც ვთქვით, მარტო წინასწარ გადაძიდოთ უზრუნველყოფს გამყიდველი. მაგრამ თალია ძირითადად ტრანსპორტირებას არ ახდენს გამყიდველი. მაგრამ შეიძლება მყიდველმა უთხრას, რომ ვერ ვახერხებ მე, ნუ არაფერს თუ შეიძლება ჩვენს მაგლიდან გააკეთე ძირითადი ტრანსპორტირება. და ნუ დაახლოებით გამყიდველი რომ გააკეთოს. ახლა ორი ვარიანტია, გააკეთოს ვერსი პლუსი, თუ გააკეთოს სხვა, ანუ როდესაც ვერსი არა და პლუსით მიდის, ანუ თქვა ვერსი და პლუს გადაზიდვის ხარჯები, ეს გამოდის მხოლოდ როგორც აგენტი მყიდველის. და მისი სახელით, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს გადაზიდვას. და რისკი მაინც მე რო რისკი რადგან ხელშეკრულებაში, პირდაპირ გაყიდვის ხელშეკრულებაში მიწოდების ადგილი რჩება FCS პირობაზე, ანუ პირდაპირ გაყიდვის ხელშეკრულებას არ შევეხოთ და დავტოვოთ ეს FCS. FCS-ზე მიწოდება ხდება პირველ გადამზიდავამდე, ეს რისკი გადადის პირველ გადამზიდავთან. თუ კი და აი ეს ის მაგალითია, როდესაც თქვა ტრეიდერმა შეიძლება თქვას, რომ რა მნიშვნელოა, ნუ თქვა რომ მე ფას ანუ უფრო მე ფასად გავყიდი მე ჩემს საქონელს და მივასწრე რამ თქვა სიფის პირობაზე, ან ხობის პირობაზე, რახან ხობი არა, სიფის პირობაზე, რახან ძირითადი გადაზიდვა უნდა იყოს, რომ მე გავაკეთო, გავაკეთებ სიფს, მაგრამ მივასწრე გავზი ხარჯს და რეალურად სხვაობა რა არის, რომ ხარჯების კუთხით შეიძლება სხვაობა არ იყოს, იმიტომ რომ FCA-ზე დაყიდა და ტრანსპორტირების ხარჯი მაინც დაფარა პირველმა, თუ ის ხარჯი დაუმატა საქონლის ღირებულებას და დაყიდა სიფზე, ხვდებით რას ამბობ. მაგრამ რისკი ამ შემთხვევაში უფრო ადრე გადადის გაცილებით. სიფზე გემზე გადადის რისკი. აი ამ ორ ადგილს შორის შეიძლება რაღაცა მოუვიდეს თუ. ანუ თავი ეს გაცნობიერებული მქონდეს გამყიდველს, როდესაც ცვლის ერთ ტერმინს მეორე ტერმინით, ამას რა შედეგები მოძლევს? არა მარტო ხარჯების კუთხით, არამედ რისკების კუთხითაც. ეხო უკვე გადავედით სიტერმ, ანუ ერთი იყო ეს სიტერმ, ანუ სი პირობაზე, სადაც ძირითად ტრანსპორტირებას უზრუნველყოფს გამყიდველი. ნახეთ, აი აქ უკვე სიპიტის მოსდევს დანიშნულების ადგილი და არა მიწოდების ადგილი. ანუ სიპიტი და დანიშნულების ადგილი, ის ადგილი, სადამდეც ტრანსპორტირების ხარჯებს წეს გამყიდველი. ხო, ანუ გამყიდველი უზრუნველყოფს ტრანსპორტირებას დანიშნულების უკავშირო და შესაბამის ხარჯებს თავის. მაგრამ ეხლა რა არის მნიშვნელოვანი? ნახეთ, რომ გამყიდველი საქონელს აწვდის გადამზიდავს შეთანხმებულ მიწოდების ადგილას, დატვირთვის ადგილას. ანუ სიპიტის შემთხვევაში გამყიდველს მე აქვს საქონელი გადამზიდავთან, გადამზიდავის ხელშეკრულების დადებაც გამყიდველის ვალდებულება, ხარჯებსაც გადაზიდვისას გამყიდველი წევს, მაგრამ მიწოდება მითითებულია, რომ როდესაც ის აწვდის გადამზიდავს. ეს რას ნიშნავს? ისევ და ისევ მიწოდებასთან მიგული არის რისკი. ანუ სიპიტიზე მართალია ხარჯები გაწეულია დანიშნულების ადგილას ტვირთის ჩატანამდე, ანუ ძირითადი ტრანსპორტირების ხარჯები წევს გამყიდველი, მაგრამ იმიტომ რომ ის აწვდის საქონელს გადამზიდავს ტრანსპორტირების დასაწყისში, რისკი გადადის მყიდველზე ტრანსპორტირების დასაწყისში, იქ სადაც ხდება მიწოდება. ანუ ეს სულ ყველა სიტყვებში, ახლა ძალიან მარტივად რომ დაიმახსოვროთ, ყველა სიტყვაზე რისკების გადასწრის და ხარჯების გადასწრის მომენტი არის განსხვავებული. ხარჯები გაიწევა დანიშნულების ადგილამდე,
და განშულების ადგილას პირის ჩასვლამდე там и пиво делал тут адре гадмец риски. Так, пиво счеба нибудь гаш, чтобы ганаздрепса риски. И батон, бедрат упро адре, видре из мигрев пиво. А пиво бемши ганаздрону, пиво смешит чего. Вот смотрите. А пиво базе си, ки, пиво არის გადამზიდავი, როგორც ეს ახახმებენ, როგორც ეს ახახმებენ, ა ნომინაცია ხდება. მაგრამ ეს არის განყიდველი უდებს შეგრულებას, გადამზიდავს და შესაბამისად ხარჯებსაც ისევს განყიდველი. ანუ მე რეგრესისტესით ამოიღებს თუ გადამზიდავს უკულებს გადამზიდავს მოწყობს გაჩნიებს ანუ მაგრამ ჯერ არის ეს გადაუხდეს ალბათ და რეგრესისტესში გაჩნია რა დაზიან და ვისმე პაციენტზე და რაღაცა მაგრამ რისკი არის გამყიდველზე და მე რე გამოეს ყიდველზე უფრო არა და ყიდველმა უნდა მოთხოვოს მე გადამზიდავს თუ ვისაც გასხდება შესაბამისად დამწყობს და ასე შემდეგ ეხლა რატო არის მნიშვნელოვანი ნახეთ ჩვენ როდესაც ნებისმიერ ამ ესე პირობაზე ვუყიდით სადაც ეთიქება დანიშნულების ადგილი ანუ სიმირობაზე რომ ეთიქება დანიშნულების ადგილი ანუ ხელშეკრულება შეიძლება მხოლოდ მითითებული იყოს და სიპიპი რაღაცა 5 რაღაცა ადგილი ხო მაგრამ საიდან მოდის ტვირთი არავინ არ იცის ანუ თუ ხელშეკრულებაში ამის მითითება არ მოხდა გამყიდო შეუძლია ნებისმიერი აფრიკა გამოაგზავნოს თუ კი ჩამა CPT დანიშნულების ადგილი ანუ ხარჯი უნდა გასწიოს ფოთში ჩამოტანამდე მაგრამ დაწურთავს ის თურქეთში ალბანეთში ბულგარეთში ხო ეს ასე ვთქვათ იმ შემთხვევაში თუ ხელშეკრულებაში ცალკე არ იქნა მითითებული არ არის შეზღუდული და ასე ვთქვათ არაფერი არ ავალდებულებს რომ და ძირთადი ტრანსპორტება მოხდეს კონკრეტულ პუნქტში. და ისე და ისე რომ დაუბრუნდეთ რისკებს, რატო არის მნიშვნელოვანი პირველისთვის იცოდეს. როდესაც პირველმა იცის, სად იყვირთება პუნქტი, ის საქონელი, იცის, რომ შესაბამისად რისკი გადადის უკვე მასზე იმ მომენტიდან. ამიტომ იმისთვის, რომ პირველმა იცოდეს იგივე დაზღვევა საიდან გააფორმოს და რა მონაკვეთზე და რა პერიოდზე გააფორმოს და შეიძლება გარკვეული ტრანსპორტირების გზები იყოს მეტად საშიში ვიდრე სხვა გზები ხომ ერთელია ამიტომ გამყიდველისთვის ან მყიდველისთვის მნიშვნელოვანია იცოდეს არა მარტო ის რომ მას ჩამოუვა საქონელი ფოთში არამედ ისიც საიდან მოდის საქონელი როდესაც სიპი როგორც ხდება გაყიდვა იმიტომ რომ მან კი არ იცის მაგრამ რო დაიღუპოს საქონელი რეალურად ვიცი ანუ საიდან მოდის ამ პირველად წამოსვას არ გონის ხო პირველად წამოსვას არ გონის და რომ ფაქტ ვიღა ჩინეთიდან მყიდულობ კი ჩინეთიდან მოდის მაგრამ ანუ ეს ძირითადი გადასიბვის ადგილი რა ხდება თუ არ არის იმიტომ მიწოდება ანუ მიწოდება სადაც მიწოდება ხდება ძირითად გადამზიდავთან ანუ სადაც იწყება ძირითადი ტრანსპორტირება თუ არ არის მითითებული ამ სიპირობაში აი მაშინ როგორ არის ხო და მაგრამ სიპირეს თავისთავად ინკოტანში ეს მითითებული არ იქნება მე ხელშეკრულებაში არ მითითება ხელშეკრულებაში არ მითითება მე ამიტომ იარჩება მაშინ ირჩევს გამყიდველი საიდან მოხდა გამყიდველი არ არის ვალდებული რომ კონკრეტული ასე ვთქვათ თვითონაც გადამდინარს სამყიდველი. ანუ თუ კი მყიდველს აქვს რაიმე მოთხოვნა და მისთვის მნიშვნელოვანია კონკრეტული ადგილიდან მოხდეს, რატოა მისი ვალდებულება, მისი რისკია რომ მიუთითოს ხელშეკრულებაში. თუ არა დაარჩეს გამყიდველი. ჯობ ესე მოიც მითითება. პრაქტიკაში რამდენად გვხვდება ეგეთი შემთხვევა, როცა მყიდველმა არ იცის როგორც ეს ყოველთვის იცის და გეტყვით რატომ იმიტომ რომ იცის მაგრამ არ ითქვა რაღაც დეტალები შეიძლება იყოს შეუთანხმებელი რატო იცის პრაქტიკაში რომ განსაკუთრებით როდესაც გემებზეა საუბარი საზღვაო ტრანსპორტზე მყიდველმა უნდა უზრუნველყოს გემი რომ ჩამოვა იმის ჩამოტვირთვა ხომ ართალია ანუ ტვირთი ახლა ნავთობი რომ მოდის მაგალითად ფოთში უნდა მიიყვანოს მე ეს რა ქვია ვაგონ ცისტერნები და ჩატვირთოს ეს ხომ ართალია ანუ ის სა დაიტვირთა როდის დაიტვირთა როდის უნდა მოვიდეს ეს ფოთში პრაქტიკაში როგორც ეს ყოველთვის ის მყიდველმა და ჩვენ ნახავთ მე სხვა ვალდებულებებს იმ კონტექსტში რომ ეკისრება კიდევაც გამყიდველს და მყიდველს ვალდებულება მიაწოდონ ერთმანეთს შეტყობინებები შუალედური შეტყობინებები და ნებისმიერ შეტყობინება რაც საჭიროა იმისათვის რომ მყიდველმა მიიღოს ტვირთი და ეს ზანგულოვანი შეტყობინებები თუ კი არის ის მყიდველმა როდის ჩამოდის ან თუ იგვიანებს გემი და არ უთხრეს რომ იგვიანებს ან არის ის შეიძლება მას ისეთი ხარჯი ქონდეს მოწფენის სარკინიგზო ვაგონების რომ ანუ ამიტომ აი ეს ასე ვთქვათ კეთილსინდისიერი კომუნიკაცია მხარეებს შორის და ერთმანეთის ინფორმირება ძალიან მნიშვნელოვანია ამ მთელ პროცესში.
კიდევ ერთი სიპირობა, რომელიც ბიჭი ძალიან გავს ძინაპირობას. მაგრამ აქ ემატება დაზღვევის მომენტი. ანუ სიპი არის ის ორიდან ერთი ინკოდერს პირობა, სადაც პირდაპირაც მითითება დაზღვევაზე და სადაც დაზღვევა არის გამყიდველის ვალდებულება. დაზღვევასთან დაკავშირებით რაც უნდა იქნას ნათქვამი არის, რომ დაზღვევა ხდება მინიმალურ გათარვაზე. ეს არის როგორც წესი ტვირთის ღირებულება პლუს 10%, ან სახელშეკრულებო ღირებულება ტვირთისა პლუს 10%. თუ კი მყიდველს სურს რაიმე განსაკუთრებული დაზღვევის პირობები, მან ეს ან წინასწარ უნდა შეათანხმოს მყიდველთან და ეს შეიძლება მერე გამყიდველთან და შეიძლება გამყიდველმა ეს ფასში გაითვალისწინოს, მაგრამ ანუ ხდება სტანდარტული მინიმალური დაზღვევა სიტის შემთხვევაში. ყველაფერი დანარჩენი ისევ იგივე ხდება, ანუ ისევ და ისევ გვახსოვდეს, რომ აქ არის ორი მომენტი: რისკების და ხარჯების გადასვლის. გამყიდველის ვალდებულება, გაზონის დაზღვევა კი. და გამყიდველის ხარჯზე. ამის შეგონებაში არ არის დაფიქსირებული დაზღვევის თაობაზე რა თქმა უნდა. ეს ნიშანი ავტომატურად ნიშნავს, რომ დაზღვეულია. ავტომატურად ნიშნავს. ორად ორი პირობა არის მთელ ამ 11 ინკოტერში, სადაც მხოლოდ აი ამ სამი ასოს არსებობა, ასე ვთქვათ, უკვე გულისხმობს დაზღვევას. ეს არის CV, იმიტომ რომ E ეს გულისხმობს insurance, დაზღვევა, იმისთვის, ანუ CV უკვე გულისხმობს დაზღვევას და მეორე ტერმინია, რომელსაც ჩვენ გადავალთ, ის საზღვაო ტერმინია CIF. იგივე იქაც ხელშეკრულებაში რომ ზარაფერი სხვა არ მიუღინო ხარებმა, ის რომ ეს უკვე არის CIF, საკმარისია იმისთვის, რომ მყიდველმა მოთხოვოს გამყიდველს ტვირთის დაზღვევა. მე ინტერნეტში შევედი, ნახე რაღაცა ფილმა. ინტერნეტი დაუკავშირდი. ხო, ბრაზილიაში ერთ ფილმას. ინტერნეტი დაუკავშირდი. წერილები მაქვს, გადაუგზავნე. ჩემი პიროვნული მანაც გამომიგზავნა, თანხა გადავიცხე. ხელშეკრულებაში წერია სი. ამოვიდა საწოს. და გზაში განა დაიკარგა ეს. და აღმოჩნდა, რომ ეს რეალურად არ ყოფილა დაზღვეული. კი ნიშნავს ეს ნიშანი რომ დაზღვეულია, მაგრამ აღმოჩნდა რომ არ ყოფილა დაზღვეული. ხო, ეხლა როგორც წესი, როდესაც სიგზიან სიგზა ხდება დაზღვევა, ითხოვს მეორე მხარე დაზღვევის პოლისს, ანუ ითხოვს იმის დასტურს, რომ ტვირთის გამყიდველი ყიდის დაზღვევას. და ეს კიდე რატო, ანუ საიდან იცის ეს კიდე მყიდველმა, რომ დაზღვევაში აუცილებლად ბენეფიციარად უნდა იქნას მითითებული მყიდველი. დაბით, დაზღვევას კი გამყიდველი მე როგორც გამყიდველი ვაზღვევ ტვირთს, მაგრამ ტვირთს თუ რამე მოუვიდა, ის უკვე ჩემი ტვირთი აღარ არის. არის მყიდველის ტვირთი. კი, ანუ აქ უკვე დაზღვევა უნდა იყოს ისეთი, რომელიც მყიდველს მისცეს საშუალებას ტვირთის დაკარგვის შემთხვევაში ან დაზიანების შემთხვევაში მზღვეველს მოსთხოვოს ანაზღაურება. ანუ ბენეფიციარად შეიძლება თუ კონსიგნაციითა შესაბამისი დაზღვევა შეიძლება, ასე ვთქვათ, გამყიდველის სახელზე იყოს ან რა. მაგრამ დაზღვევის შესახებ როგორც წესი, წინასწარ ახლა, ანუ როგორც ასე ვთქვათ, როგორ ეძახიან ასე გათვითნობიერებული მყიდველი მოთხოვს გამყიდველს დაზღვევის დამადასტურებელ საფულს. თუ არ მოთხოვა, ეს უკვე მისი ასე ვთქვათ რისკია, რომ ენდო სიტყვაზე ასე ვთქვათ და არც მოითხოვა დაზღვევა და დაიკარგა ტვირთი. ну мере зиянзагоробаზე მიწოდების ეს ტიპი გადავიდა კონტექსტის თუ დაიკარგა საქონელი ზაში გამყიდველი მაინც მიიღოს თანხას, ანუ მაინც უნდა გადაუხადოს გამყიდველს. მან მიწოდება. კი, პირობა მოხდა ვთქვათ ციფზე მიწოდება და ციფზე მიწოდება ხდება პირველ გადამზიდავთან. პირველ გადამზიდავთან მიიტანა ტვირთი გამყიდველმა. ჩვენ მან თანხა უნდა მიიღოს. მან ეს მოწოდება დაარღვია, რომ არ დააზღვია და ნუ უკრა. ანუ რა თქმა უნდა, ხო ეხა ეგ თავი მაგაში გეთახმებით, რომ ანუ მე იწება ეს ფელი ისა, მაგრამ შეიძლება ხათი არ გააშთეს და ვიცოდ მაგიტო, ანუ თუ დანიშ აი როგორც წესი თან დაზღვევის ფასი ენება მას, ანუ გათვისებული ექნება
გინებულებაში, გინებულებაში და სწორედ ამიტომ ასუშოთ, რატო ყიდულობთ თქვენს დაზღობით, თუ კი არ ამოწმებს თქვენ არ ჭირდება დაზღობა. სხვა პირობებიც არის, ხო, დაზღობის გარეშე, მხოლოდ ორი პირობა დაზღობით. ეს კი დაზღობა მნიშვნელოვანია. აი, ნახტებები ხო ეს თუ ესე ფრჩხილებს რაც მნიშვნელოვანია, რომ ეთქოს არ არის, მარტო წერია, რომ სიპ და არ წერია, რომ სიპ თბილისის აეროპორტი არ ფოთი. არ არის დასრულებული ფოტოები. ვერ შეიძლება უბრალოდ მიწოდების პირობების დადგენა. ანუ ჩვენ ეს ბოლო იმას ვნახავთ, რომ იდენტიფიცირება გაცემა, ანუ მიწოდების პირობაზე შეთანხმება არ არსებობს იმ დროს. შეუძლებელია იმის დადგენა, საფუძვლად ჩამოდის. ხო, ანუ რა პირობაზე შეთანხმდნენ ხარეები? ანუ ამ შემთხვევაში გამყიდოთ სიმიტო წერია მარტო და არ წერია ფოთის სპორტი, შეუძლია ქართული სპორტი. არა, შეუძლია, ანუ ასე ვთქვათ. თუ კი ბერგინდება, ანუ ხუმერ ასამბლს, რომ მე ვიყიდე სიმზე, მაგრამ ანუ არ ვკითხე სიმს არ მოგავს უჯრედი ხდები ინტერესონდა, ანუ სიმს თანდა არის მარტო, ნიშნავს და ხარჯი და დაზღობა გაწეულია. აი სადამდე არის გაწეული ეს ორივე მხარე, ანუ უფრო დადგინდეს რაღაცნაირად და სადამდე ხონდა დადგენილი. თუ კი ეს ორგანიზატორ ხელშეკრულებაც ძირითადი პირობაა ერთ-ერთი არსებითი და ინკოტერმსი გაუშულებელია არ არსებობს ამ ორი რაღაცის გარეშე ერთი არ არის. არა, თქვენ მომხდეთ სიპი თუ ანუ ეს შეთანხმებას არ აქვს ადგილი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ ადგილამდე ვერ შეფთავთ, სადამდე მოგოთ და ხა თქვენ თუ მეუბნებით რომ მე მიმაქვს ბათუმამდე, მე არ მაქვს მეგობრო შენ ჩამოგეტანა ფოთამდე თქვა, ანუ რაღაცა თურქეთამდე ხო და ანუ შეთანხმება არ გქონია ჩვენ ამის თაობაზე და ამიტომ არასრული იქნება ჩვენი შეთანხმების პირობა ინკოტერზე. ჩვენ ბოლოში ნახავთ რომ ეს იმისათვის რომ მოხდეს ინკოტერმსის სწორი მითითება, ანუ მიწოდების პირობის სწორი ასახვა ინკოტერმსის მეშვეობით, ორი ელემენტი არის აუცილებელი. ეს არის 300-დან შემდგარი ტერმინი ინკოტერმსი და დასახელებული ადგილი. ეს არის ან მიწოდების ადგილი, ან დანიშნულების ადგილი. ეს ორივე ელემენტი არის აუცილებელი, რომ არსებობდეს, რომ ჩვენ საუბარი გქონდეს ინკოტერმსის პირობით მიწოდებაზე. და ჩვენ გადავედით ახლა ბოლო ჯგუფზე. ეს არის დიჯგუფი. ეს არის ამის ეძახიან ჩასვლის ჯგუფი, ანუ უკვე სადაც გამყიდველი დანიშნულების ადგილზე აწვდის ვირთ და ამახვილებ ისევ და ისევ ყურადღებას მიწოდებაზე. სიპირობებში ხარჯებს ისწევდა, მაგრამ მიწოდება არ ხდებოდა. დანიშნულების ადგილზე მხოლოდ ხარჯების გაწევა ხდებოდა დანიშნულების ადგილზე. D პირობებში, ეს არის ის პირობები, სადაც მიწოდებას გამყიდველი პირველს პირველზე ახდენს დანიშნულების ადგილას. ძალიან რისკვით ანწევს. ბატონო, ძალიან. შესაბამისად, მიწოდება, სადაც ხდება დანიშნულების ადგილას, იქამდე გამყიდველი არის გამბაჟება ზარაგად. აი გავიაროთ რამოდენიმე 3 და 3 არის ვიტამინი. პირველი არის ეს დატი, ეს ტერმინალში მიწოდება. ეს ეს ფაშოს ერთადერთი პირობა, სადაც სატრანსპორტო საშუალებიდან ჩამოტვირთვის ვალდებულება აქვს გამყიდველს. ანუ აქ ხდება მიწოდება დანიშნულების ადგილას შესაბამისი პორტის შესაბამის ტერმინალში. ტერმინალი არის განმარტებული და ის გულისხმობს, როგორც გადახურულ, ისე გადაუხურავ ნავს, ხება ნავს და ნავსადგომი საწყობი კონტეინერების სადგური თუ ნებისმიერი სხვა ტერმინალი. ეხლა რა არის მნიშვნელოვანი? თუ კი მყიდველს სურს რომ ტერმინალის თავისი საწყობი აქვს ტერმინალზე კი არა სხვა ადგილას, და უნდა რომ ტერმინალიდან თვითონ მიაწოდოს სხვა ადგილას გამყიდველმა, მაშინ არ უნდა გამოიყენოს დატი, იმიტომ რომ დატი მხოლოდ ტერმინალში მიწოდებას გულისხმობს და უნდა გამოიყენოს მაგალითად დაბი. ეს არის ადგილი ეს პლეის, ანუ დაბი სხვა ადგილას მიწოდება. იმპორტის ხარჯებს იწევს. ყველა ინკოტერმში გარდა ერთისა, ბოლო რომელიც არის წევს მყიდველი. ანუ ერთის ხრივ ჩვენ გვაქვს ექსპორტი, სადაც ერთადერთი პირობაა, სადაც გამყიდველი საექსპორტო გამბაჟებას არ აკეთებს.
ყველა შემთხვევაში იმპორტს აკეთებს მკითხველი, გარდა ერთი შემთხვევისა, ეს არის უკიდურესი ბოლო ტერმინი, ეს არის DDP, სადაც იმპორტს აკეთებს გამყიდველი. და რა თქმა უნდა, გამყიდველი ეს მიუწვას, კიდე, ანუ მიგულისხმება, რომ ხარჯი და რისკი იმ კონკრეტულ ადგილზე მიტანამდე არის გამყიდველი. პრინციპში აქ ყველაფერი იგივე არა გაძე იყო, როგორც უკვე ვისაუბრ, რომ ნულა ტერმინალში არ ხდება, აქ სხვა ადგილას, ნებისმიერ სხვა ადგილას ხდება მიწოდება. ყურადღება უფრო მინდა გავამართლო აი ამ ასპექტზე, რომ როგორც ვთქვით, დატის შემთხვევაში პირდაპირ არის მითითებული, რომ გადმოტვირთვის ხარჯები, ანუ სატრანსპორტო საშუალებიდან გადმოტვირთვის ხარჯები არის გამყიდველი. დატის შემთხვევაში გამყიდველს მიაქვს საქონელი სატრანსპორტო საშუალებაზე, მაგრამ გადმოტვირთვას უზრუნველყოფს მყიდველი. მაგრამ თუ კი სატრანსპორტო ხელშეკრულებაში, ანუ ტრანსპორტირებას ხო გამყიდველი უზრუნველყოფს, სატრანსპორტო ხელშეკრულებასაც დებს გამყიდველი და იქთვის ხარჯის მას ხარჯებს გამყიდველი. თუ იმ ხელშეკრულების პირობებით, ანუ ის ხელშეკრულების პირობები, გადაზიდვის ხელშეკრულების პირობები, თუ გულისხმობს ჩამოტვირთვასაც, შეიძლება ეწეროს ხელშეკრულებაში რომელიღაც ამუშში, რომ ეს გულისხმობს, ანუ გადაზიდვა მოიცავს ასევე ჩამოტვირთვას, ხო? მაშინ, რა თქმა უნდა, უკვე გამყიდველი მეორე იმას, ანუ ჩამოტვირთვის ხარჯს ვერ მოთხოვს მყიდველს, ასე ვთქვათ. მაგრამ ტერმინი არ გულისხმობს. ანუ იმ შემთხვევაში, თუ კი სატრანსპორტო ხელშეკრულება თავისთავად არ მოიცავს, ანუ გადამზიდავი თავისთავად არ ჩამოტვირთავს იმას, ეს ვალდებულება არის მყიდველზე. უბრალოდ იმისთვის, რომ მყიდველმა ორჯერ არ გადაიხადოს ეს ხარჯი, ერთხელ გამყიდველს არ გადაუხადოს, იმიტომ რომ ფაქტიურად გადაზიდვის ხელშეკრულება, რასაც გამყიდველმა დარჩადო, ის ხარჯი ჩაუდო. და კიდე ხელ მეორედ, რომ ჩამოტვირთვის ხარჯი არ გადაიხადოს მყიდველმა, რომელსაც უკვე გადაუხადა საქონლის ღირებულება გამყიდველს, ამიტომ არის მითითება ნათლად, რომ პრინციპულ, ანუ ავიღოთ, რომ პრინციპულად ეს არის მყიდველის ვალდებულება, მაგრამ თუ კი გადაზიდვის ხელშეკრულება მოიცავს ჩამოტვირთვას, მაშინ ვეღარ მოთხოვს ამ ხარჯს გამყიდველი მყიდველს. და მიწოდების, ასე ვთქვათ, ბოლო ჩასვლის ტერმინების ბოლო ყველაზე, ეს არის DDP, ეს არის ის ტერმინი, რომელიც ყველაზე ბევრ ვალდებულებას აკეთებს გამყიდველს. ანუ იმ უკახელობის პირველი სურათი, რომ თქონდა ჩვენ ნაბიჯები, სადაც გამყიდველს თავისი საწყობიდან მთელი გზა და ჩავს სუსუ ბოლომდე მყიდველის ადგილამდე ჩავს ტვირთი და აკეთებს ასევე გამბაჟებას. მაგრამ ისევ და ისევ აქ ძალიან საფრთხილო მომენტი, რომ ძალიან იშვიათად თუ შეიძლება, რომ უცხო, ასე ვთქვათ, ელემენტმა, უცხო ქვეყნის კომპანიამ მოახდინოს საიმპორტო გამბაჟება. როგორც წესი, იმპორტი შეუძლია იმას, ანუ იმპორტისთვის საჭირო, რომ დარეგისტრირებული იქნას ის ფირმა, კომპანია იმ ქვეყანაში. ამიტომ თუ კი გამყიდველს არ შეუძლია იმპორტის გაკეთება, მაშინ ანუ DDP არ მოიხდეს გამოყენებული, ან როგორც ვთქვათ, თქვა ვერიფიკაციით შეიძლება იქნას გამოყენებული. ამიტომ ჩვენ ვორჩით იმ ტერმინებს, რომელიც ეხებოდა ტრანსპორტის ნებისმიერ საშუალებას, შეიძლება და იმ პირობებით მიწოდება და გადავდივართ იმ ოთხი პირობასუ, რომელიც ეხება მხოლოდ საზღვაო გადაზიდვას. ანუ ის პირობები, რასაც ჩვენ ახლა განვიხილავთ, მხოლოდ იმ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ჩვენ ხელშეკრულება ავადმყოფ და ხელშეკრულებაში მიწოდება დავაკეთოთ შემდეგი ოთხი პირობით, თუ კი ორივე დატვირთვის, ანუ დატვირთვის და გადმოტვირთვის ადგილი არის საზღვაო პორტი. და როგორ ვთქვი, ოთხი ტერმინი სულ აქედან ორი არის ეს ტერმინი. ეფი ნიშნავს იმას, რომ
ძირითადი ტრანსპორტირება არის მყიდველზე, ხო? ანუ გადამზიდავამდენი აქვს მხოლოდ გამყიდველს, მაგრამ ძირითად ტრანსპორტირებას და ამ შემთხვევაში ეს იქნება ყოველთვის საზღვაო ტრანსპორტირება, ანუ გემის ფრახტი. დაფრახტოს მიზნულ ყოველ მყიდველი და შემდეგი ორი ტერმინი არის სი ტერმინი, სადაც ხდება ნახა, სადაც გემს ფრახტავს უკვე გამყიდველი. ფასის პირობაზე მიწოდება ხდება, როდესაც გამყიდველი საქონელს მოათავსებს გემებთან. შესაბამისად მიწოდება სადაც ხდება, იქ გადადის რისკით და რისკით და ხარჯსაც ყველა პირობებში გარდა პირობებისა ერთდროულად გადადის როგორც ხარჯები, ისე რისკები. ყოველთვის რაც შეიძლება ზუსტად უნდა იქნას მითითებული კონკრეტული დატვირთვის ადგილი. როგორც ფასი, ისე ფობის შემდეგი საზღვაო ტერმინი, ორი ტერმინი ასვის საზღვაო, რომელიც ახლა შეხვდება, როგორც ფასი, ისე ფობი ძირითადად გამოიყენება ნედლი საქონლის ვაჭრობისას. თუკი გამყიდველი რეალურად არ აპირებს, როგორც ეს ორივე ეხება ფასის ეხობს, არ აპირებს ან გემბანზე, ან ბორტზე თვითის მიწოდებას, არამედ აპირებს ხმელეთზე, რომელიმე გადამზიდავისთვის მიწოდებას, ეს გადამზიდავი უზრუნველყოფს უკვე ამ პროდუქტის დატვირთვას, ხო? მაშინ უნდა იქნას გამოყენებული FCA, ანუ გადამზიდავთან მიწოდება, და იმიტომ რომ ფასის და ფობიც გულისხმობს უკვე პროდუქტის განლაგებას ერთის მხრივ გემბანზე და მეორეს მხრივ ბორტზე. ანუ ეს არის გამყიდველის ვალდებულება. ანუ ფასის შემთხვევაში თვითონ გემზე და თვითონ გემზე არ არის. ეს არის გემამდე. გემამდე. ხო. ფობის შემთხვევაში ბორტზე უნდა იყოს დატვირთული უკვე თვითონ, როგორც ვთქვი, წინა იყო და შეს იყო რაღაცა ძალიან უხერხული, ესეთი ships railer ყვა, რომელიც ძალიან გაურკვეველი იყო ყველასთვის და ამიტომ 2013-ში უკვე კონკრეტულად დალაგებული, როდესაც ხდება გემზე თვირთი, მაშინ ხდება მიწოდება. პრინციპში იგივე არის, იგივე ადგილას მცირედი განსხვავებით, რომ ხდება უკვე ბორტზე მიწოდება, ხარჯით და რისკით გადადის ამ შემთხვევაში. ამიტომ აქ განსხვავებული ისეთი არაფერი არ არის. ეს ფობი ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ვაჭრობის პირობა არის. და გადავდივართ სი პირობაზე. პირობაზე, ანუ განსხვავებით წინა ფობის პირობებისაგან, აქაც ხდება ბორტზე მიწოდება, როგორც ფობის შემთხვევაში, ანუ ტვირთი ტვირთება გემზე, მაგრამ ეს გემი ფრახტავს უკვე გამყიდველი. ფობის შემთხვევაში გემი მოყავს მყიდველს. გემს ფრახტავს, ეს შესაბამისად ხარჯებსაც ისთვის CFR-ის შემთხვევაში გამყიდველი. და ისოდეს რომ გავახსენოთ, რომ ძირითადი ტრანსპორტირებისას, ხა? კი, ძირითადი ტრანსპორტირების ხარჯებსაც გამყიდველი. გამყიდველი CFR-ის შემთხვევაში გემს ფრახტავს გამყიდველი და ისთვის შესაბამის ფრახტს. მაგრამ ისოდეს რომ გავახსენოთ, რომ მიწოდება ხდება, როდესაც გემის ბორტზე არის ტვირთი, ეს ნიშნავს, რომ რისკი გადადის დატვირთვის ადგილას, პორტში გადადის დატვირთვის პორტში გადადის რისკი, ხარჯები გადმოცემის პორტამდე აქვს გამყიდველს. ანუ გავახსენოთ, რომ ისევ სი ტერმინებში ვართ, სადაც ორი სხვადასხვა განსხვავებული ადგილი გვაქვს ხარჯების და რისკების. და ეს ყოველთვის გვახსოვდეს, როდესაც პირველ ასოს ხედავთ სის. ეს არის კონტექსტი, ის არის. და სი
ნიფი აქ გაჩნდა უკვე ეს დიასო, გავხსნა როგორც ციფში, ანუ ეს მეორე ტერმინი, სადაც მეორე პირობა, სადაც დაზღვევის ვალდებულება აკისრია გამყოფს და პრინციპში ეს არის ყველაზე გამყოფა წინა ტერმინისგან, სხვა შეხო ყველაფერი იგივე რჩება, მიწოდება ხდება გემბაზე, უნდა დაიწყოს თურთი, უნდა დაკრახტოს გემი გამყიდველმა, ფაქტი საფასოს იხდის გამყიდველი, ეს კი გადადის დატვისთვისას და არა ჩატარდეს, არა დანიშნულების ადგილას. თუმცა, ნახეთ, აქაც ისე და ისე მიედინება დანიშნულების ადგილი. ანუ ხარჯი, დაზღვევა და ფრახტი, ეს ციფი, ეს გულისხმობს ხარჯი, დაზღვევა და ფრახტი დანიშნულების ადგილამდე მიედინება, მაგრამ მყიდველმა უნდა იცოდეს, რომ მას ეს საქმის რისკი გაცილებით ადრე გადადის. ბორდზე კონკრეტულად უფრო ხო? არა, ბორდზე არა დანიშნულების ადგილას, არამედ დაიწერის ბორდში გემის ბორდზე. მოდი, მაშინ ამ ჩვენ ყველა იკოტავს გავიარეთ, ეხლა შეხედავთ ხო და მე გავიხსენებ და გადავალთ უკვე აკეთებს. ეს ჩვენი შემდეგი ნაწილი ეს იქნება უკვე ძირითადად ასოციაციის სიტუაციის გასაგებია. პრაქტიკულობის კურსი თქვენ გადიადგურდეთ ასევე მომენტში როდესაც აფსაუბრობთ მაგალითად რომ სიკზე მიწოდება ხო? ახლა ეს სიკი როგორც გახსოვთ ეს საზღვაო წერტილი ხო? მხოლოდ საზღვაო ტრანსპორტი ფიქსირდება გადაზიდვით. თუ კი იგივე პირობები უნდა ანუ ამის ანალოგი არის სიკი აქცელია ხო? თუ კი ბორდზე არ არის სხვა ტრანსპორტის საშუალება ხდება და არა გემი მიწოდება მაშინ გამოიყენება სიკი. მე მიგეკითხეთ რა ეს ეს გრაფი, რომელიც თქვენ გაქვთ დარიგებული, ეს გარდა იმისა, რომ გამიჯნას კლასიფიკაციით, ანუ ტრანსპორტის საშუალებებით და ჯგუფურად, ანუ ეს სლაიდი ჩვენ მოვიდა. კი, არა, დაგვიადოთ. აი ეს ანუ გარდა იმისა რომ ამის ასე თქვენ დააფეს და გვქონდა ჩვენ ხობს ნიკოლას კლასიფიკაციით და ჯგუფებად ძალიან მარტივია თქვენთვის რატო? იმიტომ რომ ნებისმიერი აი ნახეთ ჩვენ როდესაც გვაქვს საუბარი სიმის სახმელეთო ანალოგი რა არის რაც გასწრებულ და ეს არის მისი სახმელეთო ანალოგი სახმელეთო რა არის არასაზღვაო ანალოგი კი არ გასი პირობები კი დაგვარ გამოყენებული იქნება არა საზღვაო ტრანსპორტი ჩვენ მარტივად შეგვიძლია ახლა შეხედოთ და უკვე ასე ჩახედოთ იმ იკოტებს რომელიც მის გასწრება არის და ეს არის ყველაზე ახლო ანალოგი იმისა რაც საზღვაო ტრანსპორტში ახლა მყარეს ეს პრაქტიკულობისთვის რომ გაიყარეს ახლა ჩვენ მოვშით მოხდობას. უბრალოდ გავიხსენოთ ძირითადი მომენტები, რადგან ყველაზე უფრო ვისაუბრეთ ჩვენ ამ დეტალებს გარკვეულად. უბრალოდ გავიხსენოთ, რომ ორი კომპონენტია საჭირო. სწორად იქნა ინკორპორირებული ინკოტანსი, ხო? 300 და მიწოდების ადგილი, დასახელებული მიწოდების ან დანიშნულების. ანუ დასახელებული ადგილი იქნას. შემდეგი არის, რომ თუ კი ხდება მოდიფიცირება ინკოტანსის, ეს არის შესაძლებელი, რომ გავითვალისწინოთ ამ მოდიფიცირების შედეგად რა შედეგები, რა სხვაობა არის ერთი, ანუ რა შედეგები მოხდეს ამ მოდიფიცირებას და მეორე სასურველია რომ მოდიფიცირება არ შეხოს არსებით პირობას, არსებით მახასიათებელს, რაც ამ პირობას ახასიათებს. შემდეგი გვახსოვდეს, რომ C პირობა ეს არის ის პირობა, სადაც ცალკე ადგილია ხარჯების და რისკების გადასვლის, ანუ სხვადასხვა ადგილას გადადის ხარჯი და რისკი. და შესაბამისად, თუ კი სიკიროვაზე სიფ და ეთითება დანიშნულების ადგილი, გვახსოვდეს, რომ ყიდველისთვის მნიშვნელოვანია იცოდეს ასევე მიწოდების ადგილი, ანუ დატვირთვის ადგილი არ იქნება, ხო? გვახსოვდეს ეს, რომ ამას ცალკე უნდა ხელშეკრულებაში მიგვიცება. ნიკოტაფი თავისთავად მხოლოდ დანიშნულების ადგილს უწევს.
და გამიქვალიფიკოთ უბრალოდ ეს რაღაცა ხელობაში კონდეს რა სათანადო საშუალებებს უფრო ვიყენოთ როგორი თქვია გადახდის პირობები ხარეთა შესაძლებლობები იმიტომ რომ სწორი არის თუ არა ამიტომ ეს მოქმედება გადაიცა რომ ეს საზღვაო თუ არა საზღვაო ანუ სისწორედ გამოკიდებული აქვს იმაზე რამდენად ჰარმონიულად არის და რამდენად შესაბამისობაშია ინკოტერსი გადაზიდვის ხელშეკრულებასთან გადახდის პირობასთან და ანუ დაკავშირებულ ამ ურთიერთობას და რაც პირობას გამოსადაგებს ახასიათებს ეხლა გადავიდეთ სცენარებზე სანამ და სცენარებზე ესეთი რაღაცა მიგვიყვა ყველას უკვე გახსნა სცენარები და დარეგებული და იმის გამიუხედავად რომ თვითონ ნიკოტენსი არ აქვს ანუ როგორც წესი მე მიყვარს მუშაობა ისე რომ ნიკოტენსი გავს და ასე ვთქვათ ხდება ჩახედვა და ისე მუშაობა სცენარებზე მაგრამ სლაიდები გავს ანუ სლაიდები ძირითად ინფორმაციას თუ მეუბნებათ უკვე თითოეულ პირობაზე ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე ამიტომ იხმთვანელებს სლაიდებით რომელიც გავს იმისთვის რომ ეს სცენარები ასე ვთქვათ გავკანდუსები დავიაროთ და გამიხილოთ და მე მაქვს რამოდენიმე ასლი ნიკოტენსის რომელიც საჭირო შემთხვევაში რამოდენიმე სლაიდი ისეთია რამოდენიმე კაზუსი ისეთია სადაც ცოტა შეიძლება ვთქვათ სიმსივნისთვის აკეთებს უფრო მეტი აზერია ნიკოტენსში ვიდრე იმ რეკორდია სლაიდში ვეც მე მოგეწეს თანდაპირველად ხო ამიტომ რამოდენიმე ასლი მე მაქვს ამას ასე ვთქვათ რაღაცნაირად ესენი ორი ქართულად არის ერთი ინგლისურად ანუ ინგლისურ ენოვანი ჯგუფი თუ არის თქო რამოდენიმე ადამიანი სამი ან ერთი და იმათ ვიცა და დანარჩენებმა უბრალოდ რაღაცნაირად და ჩაიშედა ან გადააწოდეთ ერთმანეთს მაგრამ ძირითადად ფაიდები და შეძლებდეთ თან ჩვენ მე გამიყოთ ამ ყველა კაზუს ეს ამიტომ რაღაცნაირად ეს უნდა კი ამას დამირიგებ და ამიტომ მინდა რომ უფრო გადააწოდოთ ახლა თქვა 5-ში რომ ჩვენს ხონდეს ამიტომ კარგი იქნება ალბათ რომ სამ ადამიანის კულტურა რო იმუშაოთ ამ კაზუსებზე უფრო კარგი იქნება შეგვიძლია და შესაბამისად როგორც მოგიხსენებათ ახლოს ვიცით სამი ერთად დაიწყეს ამ კაზუსებზე 5-წუთიანი მაქსიმუმ 20 წუთი იმიტომ რომ ზოგი ძალიან ნატივია კაზუსი ზოგი ნაკლებად მაგრამ ძალიან ბევრი დრო არ მინდა და ჩვენ თუ მე გამიხოთ, ხო, მე მინდა რომ მოგვიყვეთ 15 წუთი, რომ თქვენ წაიკითხოთ რა ზია და მე გავიაროთ ყველა მეთოდი მიმოლი გასა. აი, იცით რა, ხა, ხო, მართალია, კარგი ის. მოდით ეს კონფერენცია. ხო, და ცოტა შეიძლება მაგრამ ვიარ და საფუძვლად. და, სულ არის ფოქსი, ხო? და მე მეინც ყოველი გამიხილა თავზე და გასულა. მოდი მაშინ რა ზო 2 და პირველი 8 კაზუსი განხილოს ჩვენმა, მეორე 8 კაზუსი განხილოს მეორე ჯგუფმა. ماشي ყველა ვაიქროსი უბრალოდ ეს საფუძველი დამდენი. აა ტიქნი აუცილებელი არ არის ეს უგეუნები ძირითადად საფუძველი. ყველაზე გეყოფა თუ სლაიდები რომელიც გაქვს. ეს ქართული იქნება საერთოდ? მე მგონი იმაში რაც არის. ქართული შეიძლება შევქმნა. ესაა ხარჯული. კი, დაიწყოთ ჯგუფებად. კი, დაიწყოთ ჯგუფებად და არა, ეს ინგლისურია. მაშინ აი ქართული ეს არის ასლი. იმის კიდე ინგლისური? ამაში როგორც არის. იმის თუმცა ბავშვი ინგლისური მოგა. სამი ფაქტის რა თქმა უნდა.
პირველი არ არის. პირველი არ არის. Thank you.
Ah,
Ваши не тайны, но и зависит. Ваши не тайны, но и зависит.
უკრაინელმა უნდა მიწეს დოკუმენტაცია ქართულის სხვა ექსპორტია. ანუ უკრაინელი. არა, ქართულო. არა, ქართულო. ანუ ბანდარიდან შევიტანოთ უკრაინაში, ხო? ხო. ანუ იმპორტი და ექსპორტი თავისთავად აქვს თავზე საუბარი, ექსპორტზე პასუხისმგებელია გამყიდველი, იმპორტზე პასუხისმგებელია იმპორტი. ხო, მაგრამ ინფორმაციის მიწოდებას ნახავდი კურსები მეათე და მესამე მხლები ინფორმაციის მიწოდებაზე. ორივე მხარე ვალდებულია დაეხმაროს ერთმანეთს, მიაწოდოს ყველა ინფორმაცია. ხო, დაეხმაროს. ეხმარება, მაგრამ ვერ ეხმარება. ანუ ფილოს, მაგრამ ვერ ეხმარება. ხო მართალია, ანუ ესეთი მოცებულობა გქონდა, რომ ეს უნდა, მაგრამ ვერ აწუდის, არ გამოდის ეს მიწოდება. და იმპორტისას გარკვეული ხარჯები წარმოიშვა მყიდველს. მე უკრაინელს დავადანაშაულებ, არის სწორი პირველი. დანაშაული არ არის, ხარჯი ალბათ უკრაინელის იქნება, იმით ალბათ არ იქნება. კი, კი, ნუ ალბათ ხარჯი იქნება უკრაინელის, იმიტომ რომ იმპორტთან დაკავშირებული საბაჟო პროცედურისთვის შეფერდება მას და ორივე მხარე შეეცადა. ანუ რომსა რო არ მიეთქონოდა დოკუმენტი და არ მიეწოდებინა, ეს კიდე სხვა შემთხვევა იქნებოდა, ხო? ამ შემთხვევაში შეიძლება მოგვიყვება არის რომ კონკრეტის დოკუმენტები რაც საჭიროა. საქონლის მიერ შეგვიძლია ისე რაღაცა მოიქონოს იმპორტის იმან რომ ვერ გამარჯვა. ფაქტია კაზუსი რა კარი კაზუსია. მიდანის პასუხისმგებელი აგვარი შეფერხებით გამოიწვია ზარალზე. ჯერ ხო ადმინისტრაციას აკვირდები. შეფერხება მოხდა. არა, შეფერხება ის მერად გაშეო. შეფერხება შეიძლება მოხდეს ის მერად. მაგრამ შეფერხება საკვა. არა, საკვა. დოკუმენტების გამო საქონელის გარდა. შეფერხება შეიძლება მოხდეს მაგის მერე, ანუ ადგილზე მიაწოდო, მაგრამ მერე კიდე საჯდომზე იმას წაღება მიიღოს ხომართალია. ანუ კიდველი შეფერხება რომ იმას კიდე თავის კიდველს მიიღოს. მაგალითად, ხო ესე შეიძლება. ანუ ეს პრობლემა რა წარმოშო პრინციპში კიდველის საბაჟო პროცედურების გამო გამოშო კიდველზე იქნება, იმიტომ რომ გამყიდველი კეთილს ისიერი შევჩვენ. შეიძლება არ იქნა ეს სხვა შემთხვევა. მეორე კიდე მაგიტოს და ბახსენებს დოკუმენტები ყველაზე კარგია რომ ცალკე მიიღოს იმ დრო ესე კონკრეტულად ინკოტერზე არ ჩამოდგა დოკუმენტები უკეთეს მიგდებული და ყოველ ქვეყანაში თავ სპეციფიკური მოთხოვნები შეიძლება იყოს ან ყოველ სატრანსპორტო საშუალებასთან დაკავშირებით და ამიტომ ჯობია ზუსტად მიეთითოს ის დოკუმენტი და თქვენ ჭირდება მეოთხე სცენარი ფორზე არის დაგებული ხელშეკრულება ვერ მოახერხა მყიდველმა, ანუ ფობზე გასულიყოს ძირითადი ტრანსპორტირება არის მყიდველზე. მყიდველს მიყავს გემი, ხო მართალია? მყიდველმა ვერ მოახერხა გემის დაკრახვა, ანუ საერთოდ ნომინაციად ვერ შეატყობინა გამყიდველს გემი. შესახებ დაიგვიანა ხო გემმა ეს? გემი არ შეგდა. და ახლა ამიტომ ის ელოდება გამყიდველი, ხო მართალია? იმას ან ტერმინალში აქვს ეს ფირთი, ან ვაგონებში სადღაცა ხმელეთზე უდებს ეს ფირთი. ანუ ან 80-ის ხარჯი უნდა ან ვინ არის ხარჯი აქვს როგორც ესე ხო? ვედაუს ხო გემი ხო ყიდი მაგრამ რაც არის საბოლოო რიფა. არა, რისკი არ გადასულა. გემი ვედაუს. გემი ვერ ჩამოუყვანა ხო ნომინაციის ბიუჯეტზე დაუსახელო გემი და ჩამოიყვანა. ნუ ეს ჩემი მოიმოშა გემი რა, ვერ წაიღო და იმას ამის გამო შეიძლება ხარჯი აქვს. იმიტომ რომ ამას ამ მოხდინა და ბატონო. ხო, ის გემი რომ განადგურდა საერთოდ საქონელი განადგურდა. განადგურდა. კი ბატონო. გამყიდველი ხარჯი არა, რისკი ამ შემთხვევაში იქნება. ეხა შეხედე, რისკი განაცხადებს მოძე მიწოდებას. მოძე მიწოდებას. მე პარტიზანი მიწოდებას. გემი მიწოდებას. ხომ არ თქვა? ისკი გამიგონია, რომ მიწოდებაზე გადაიხადა. ხო და მიწოდება არის, როდესაც გემი ბორტზე არის, ტვინი. რაიდან რა ხომ იყო მოგდა ხიბერი.
გამზადებული ვარ ჩვენ და ჩავწვითო მოხდა ესე იგი ვერ შემოიყვანა ვერ დაგვრჩა კაპუჩინი და კაპუჩტე საკოდელი მე ვთხოვ მარმალი ფულს ვერ მოთხოვ მაგას არა მე ვთხოვ მარმალი ფულს ხო მარმალი ფულს ა მოთხოვ იმიტომ რომ ის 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 მიწოდების ვადა გავიდა თუ არა რისკიარი მასზე რისკიარი მასზე რას ნიშნავს თუ რამე დაემართა საქონელს მან მაინც უნდა აღინას ხოვროდი თქვენ საქონელს კი ბაგავისა ბოდიშვილი თუ სარტყელში შეიძლება ბოდიშვილი პლატფორმაზე ხალხო ბოდიშვილი აქ არის აქ საქართველოს გამგებლობა რასაოცი ჩვენი სამოქალაქო კოდექსი რასაოცი მოძრავი ნივთის გასყიდობა როს ნივთის გადაცემამდე ნივთის შემთხვევით დაუფლისა გამგებლობის ძალიანობა რჩება გამფორმება პირველი ზალი კონფერენცია გადაცემია ნიფი, მაგრამ შეთანხმება იყო? არა, ნიფი არ გადაცემია, მაგრამ რატო არ გადაეცა? იმიტომ რომ იმის ბრალი არ მოვიდა, გემ. იმას აღარ მოუნდა და ან არ მოუნდა, ან ვერ არ მოუნდა, ხო ან ვერ წაიღო. რა? აბა, ყვავილი ჩვენო სამოქალაქო სიმშვიდეში აქტივირო, იმის ბრალი ხდება, ან იმის ბრალი მაინც ეს Ну, это диспозиционные нормы, которые, как бы, а, вот, раз,
საერთაშორისო კონვენციებით არის განსხვავებული. აი უკაცრავად. კონვენციით არა, ეს არის თუკი მხარეები შეგახდნენ იკოდებს, ეს ნიშნავს, რომ ეს არის ჩვეულებრივი მხარეთა შორის შეთანხმებული პირობა. ეს კონვენციები რით არის განსხვავებული? კონვენციები არა, არა, არა. ეს არის სტანდარტული ბოლ საერთაშორისო სამართლო პალატამ შეიმუშავა, იმიტომ რომ ფერი მსოფლიო საუკუნეზე მეტია უკვე ასე ვაჯრობს ამ ტერმინებით, ანუ და ლონდონში ჩადიხდები რო გეუბნებიან FCA ან CIF ხო ყველასთვის ნათელია უკვე რაზე არის საუბარი ან ვაჭრობის ენა არის და საერთაშორისო სამეჭო პალატა იმისათვის რომ ეს ენა ყველა ერთნაირად გაიგოს და ასე ვთქვათ ეს ყველა ამას მისცა ეს საერთო სამსახურში სუპერ ყველა ევროპაში ყველა ამას თავისთავად მოქმედებს ძალა არ აქვს ამას არც კანონი არ არის არც კონვენცია არ არის ეს მხოლოდ მაშინ ხდება პირობა თუ კი მხარეს მოუნდა და ინკორპორირებულ ხო ხდება რომ თქვა რომ ნებისმიერი ხალხურება რო იდება დასახმებელსა და დასახმებულს შორის ის რომ მიედინება რომ მოქმედებს შინაგან შინაგანაცესიო შინაგანაცესიო ხდება ინკორპორირებული არა ხალხურებაში ანუ ყველას ანუ ანალოგიურად როდესაც ხარები უდიდებენ FCA რაღაცა ინკორპორირებას აკეთებენ თუ ყველა ინტერესისა რაც ინკორპორში წერია ანუ ავტომატურად იქნება რომ მას უნდა რომ ინკორპორში წერია იმ პირობებით იმოქმედებს ინკოტანსის ბოლო გამოცემა არის ინკოტანსი ობიექტის აქტიური ანუ ისინი როგორც ეს არის ინკოტანსის ბოლო გამოცემა ის რაც მე ვიცი რომ ის რომელიც 11 მილიონი და კიდე ეს არის რომ ICC-ის ვებგვერდი ქართული ICC-ის ვებგვერდი არის ICC.g და იქ თქვენ შეგიძლიათ გამოიგონოთ ქართული ვერსია ინტერნეტზე ICC.g ეხლა რა დავუბრუნდეთ უკან კაზუსი იყო ჯერ ერთი გართულებული კაზუსი ირაკლის უკან ამ დამოუბრუნდეთ მე დავამთავრო იმიტომ რომ იყო გართულებული ბაზი ირაკლის ბაზი და მე გაიგე რაში იყო გაქრულებული ტექსტი ჩამოყალიბდა. აი, გაქრულება იყო შემდეგში, ანუ ისე გვაქვს მეოთხე კაზუსი, რომ ვერ დროულად ვერ მოიყვანა გემი, მაგრამ ახლა რა ხდება, რომ რაღაც თუ მე ხო სწორად გამოგვრალო რამ, ხო სწორად გავიგე თქვენი კითხვა. ანუ იმიტომ ვერ მოიყვანა, რომ თარა დაემართა რაღაც ფორს მაჟორი, ანუ რაღაცა შტორმი მოხდა და ვერ ნუ არ ხო აფიგიჟადა პორჩი ვერ შემო. ანუ დაადმირთვა ვერ მოხდა, იმიტომ რომ არის ფორს მაჟორი. არა ეს თული კაზუსი არა ეს ახლა ეს ახლა რამინდა მაგალითად, რა ხდება ეს ჩვეულებრივი ყველა ყველა
იგოდებს პასუხს არ იძლევა და ეს მოხდება მოქმედი სამართლის განაცხადება კონკრეტული სიტუაციები. რადგანაც პასუხი ესე ცალსახა იგოდებში არის. ანუ რომელი ქვეყნის გამგებლობა იქნება? რომელიც არის ქვეყნის გამგებლობა ინგლისის გამგებლობით საქართველოს გამგებლობა ხო და შესაბამისად იმ კანონმდებლობით განისაზღვრება ის ფორმატი როგორ არის და არ არის როგორც ეს ფორს მაჟორიც არის ერთ-ერთი ძე რომელსაც ხელშეკრულებაში დება ხარები კომართალია რა ანუ ფორს მაჟორს ხო იმოდებს ა არა წესიში კიდველმა უნდა ანაზღაუროს ხარჯები მეასე გამოგვიცენეს მაგრამ კიდველი ამბანურმა ფირმამ ქართულ ფირმას უნდა ანაზღაუროს ხარჯები მაგრამ თუ ქართული ფირმა იდავებს დაღუპული ის დაარაგურებული ნიჭის ხარჯის ანაზღაურებაზე მე ვფიქრობ რომ წააგებს ფობის ბერგუტი, ანუ ზუსტად არის მიწება იმისა, რაც სამოქალაქო კოდექსში წერია, ხო? ანუ შესაბამისობაშია სამოქალაქო კოდექსთან. მიწოდებისას კი გადადის, ანუ როდესაც ფიზიკურად მიეწოდება, მაგრამ თუ იმან არ მიიღო ეს პირი და არ უნდა ამ პირის დაღება მაგალითად ბოლო მომენტში. მაშინ მიწოდების ვადა რაც იყო იმ ვადის გასვლისას, მაინც გადავა მასზე ის. ეხა ჩვენ არ გვინდა ჩამოტვირთვის ხარჯები. კებლი მესამე უნდა იყოს. კი უნდა იყოს. გამოგვიგი ხარჯი რომ არ გაგვიგებს. განმეტურთის ხარჯები, ანუ ნიშნავს რომ განმეტურთვამდე მიიღოს. მართალია. ანუ ძირითადი ტრანსპორტირება მიიღოს. სხვაზე გამოდის. მიიღოს. როგორ არ გვინდა განმეტურთვა? ანუ რომელ ჯგუფზე საუბრობთ? კეპუნ მესამე. კეპუნ. ჩვენ საუბრობთ სიპიკიანზე. მიწოდება გვაქვს ახსენები ხარჯები, ანუ ხარჯები მიიღოს. ანუ თუმას არ დაიდო შეიძლება კონკრეტიკა აკლია მაგრამ არ დაიდო დანიშნულების ქვეყანაში გადმოტვირთვის ხარჯები ანუ ვიბარავდეთ რომ მიწოდება დანიშნულების ქვეყანაში უნდა მიწოდება ეს ნიშნავს რომ რისკი თუ მიწოდება და რისკი მიდა მაშინ საუბრობ ჯგუფზე მართალია ჯგუფზე რომ საუბრობ და ორი გვაქვს ჯგუფი კი მეშალე იყო ერთადერთი ტერმინი ინკოდენსის ას გადმოტვირთვის ხარჯები მაშინ შეიძლება ეს იყოს მხოლოდ იმ შემთხვევის გარდა თუ კი გახსოვთ ფასის ხელშეკრულება თუ ქალის თავად გადასვლის ხელშეკრულება იხალინეთ რომ ჩამოტვირთვას მაშინ არ გამოგვარდება მაგრამ თუ არ იხალინეთ თეორიულად ეს შეიძლება იყოს ჯგუფი არის როდესაც ბოლომდე რისკი გამბედოდა სიარი როცა იყოს სიარი როცა იყოს სიარი ეს შეიძლება ამ შემთხვევაში არის დაბი იმიტომ რომ ასე ვთქვათ, უფრო ალბათობა მეტია, რომ მიწოდება დანიშნულების ადგილას უნდათ, მიწოდება, ესე იგი ხარჯი და რისკი, ხო, ანუ დიჯგუბზე საუბრობ და დიჯგუბში დატში განმეტურთვის ხარჯი პირდაპირ წერია, რომ არის გაყიდული. რახან გვეუბნება კალუსი, რომ არ გვინდა განმეტურთვის ხარჯი, რჩება დაბი. Ja, das ist sehr romantisch. Und ich kann
ამიტომ შეგვიძლია ჩახედოთ აქ
там нахват пак мисли полазе ахто аналоги, да ли мисли полазе ахто аналоги, али си пихо. Ано харчи гадахтилия, како на Зеланде, да това добро и ги бия, убралот моди стори, ени пи комуникацию. Ано ес цитери магаши да ке хмаре, вапро аналога би тан, мале и по сахмеле туда са во аспорта. Канба жива, инази, деде беши. Мерве. Ано, саварао да тук гамки дори си да не бидеме едно дискусите,
მია მარა მიცანებული არის ექსპორტს და ტრანსპორტი ტრანსპორტი მიწოდების ადგილი და ქვემოთ კიდე მიცანებული არის ჩამოდანილი უნდა იყოს საქონელი ფრანკული მაშინ ფრანკული ანუ ფრანკულიდან ერთება ეს ისა ფრანკულიდან არასწორი მიიქნება არასწორი იმიტომ რომ არჩევს ხარებმა ეგონა რომ ექსპორტი დანიშნულებას უგულისხმობდა სინემბერე რა დაარჩეს აი რა ის შეკილე ემიში აერია თავი შინაარსობრივად შანს რა გამიგონე არ დიდანელი ფიქრი არის გერმანელი ხო ან და მოგიწვათ ძელოსია ბრიტანელი ფიქრის მიაქვს გერმანიაში ტვირთი არის სწორად არის იკოტაცი შეჭრა გერმანს უნდა წაიღო ანუ ბრიტანეთიდან ხო რეალურად არის და რა მოხდება ანუ რა გერმანიაზე იქნება რისკი არა გააჩნია რა თქვა საკონდე თავს და განგო კანტინი ვიცი ამ ტრანსპორტის ციკლი ეწოდება არა ბარო შეხება ერთი ექსპორტი არასწორად არის ჩანაცა უნდა გამოვიწყოთ ციკლი ერთი და დანარჩენ ინდექსი უნდა მივიღო ჩინაარსი და რომ რომელი მიწოდების თავარი აქვს ხარკანე მიწოდების პიროვნება ის მიხედვით უნდა გამოვიწყოთ ესე იგი ერთი არის რომ საკონდე ჩამოტანილი რა იქნება ფრანკფურტში ესე იგი ნიშნავს რომ მიწოდების ადგილი მიწოდებული არის უკვე რაც ნიშნავს რომ უნდა ჩამოტანილი იქნას გამყიდვას სურსრო სამყიდვას უსურს გამყიდვა ადგილზე მიღოს ესე იგი დი კატეგორიაში გათავდეს ხო რატო სიშია სურვილი ეს უნდა დავმიერ აი რა და დი კატეგორია ბიანსი და პასუხისგებლად საკონდეს დაკარგვაზე ეს იქნება ხარეშები გადასაწყვეტი მე თუ საკონდელი ჩამოტანილი უნდა იყოს ფრანკფურტში ჩვენ უკვე ფრანკფურტში გვაქვს როგორც დანიშნულების ადგილი მიწოდების ადგილი დანიშნულების ადგილი შეიძლება ჩვენ გქონდეს ფრანკფურტი როგორც ცი ტერმინებში ისე დი ტერმინებში ხომ არ თალია რა ჩემი კლიენტი რო იყოს ანუ ამ შემთხვევაში ჩემი უნდა მოხდეს ყველა შემთხვევაში უნდა მოხდეს ხარეთა ნების გამორკვევა ხო როგორ უნდა იყოს როგორ უნდა იყოს აი თუ მარტო ექსპორტი ფრანკფურტია და წერია რომ უნდა ჩამოვიდეს ერთი იმაში ალბათ იმ ხელშეკრულებაში სხვა პირობების ბევრი ხომ არ თალია ეგ რა ნუ რაღაცა ხო არ წერია ის და გამორკვევა და პირველი ის რომ სიბია პირველი ის და ეგ აი იმ ორს შორის რომელი აი ეგ რა და ეს ფრანკფურტი ის და პირველი ის ხავალია დაზუსტეს როგორც ეს იქნება შესაძლებელი რომ შეხება ექსპორტის მაგრამ სინამდვილეში შეცდებს ხარ. ამ შემთხვევაში ეს ნება დაგვდება არამარტო ხელშეკრულების პირობები, მიწერმოწერით შეიძლება იყოს ეს ყველაფერი. ანუ კომუნიკაციით, ანუ ეს უკვე მიწების კურთია, რა თქმა უნდა და ასე ვთქვათ, სინამდვილეში რა გამოგვიერება სხვა არ არის, არაფერი დაკონკრეტებული, გარდა იმისა, რომ ამ ხარეს სულს მიეწოდოს პრაქტიკულად, ანუ ეს მასში კატეგორია და არა და უნდა მარტო მიწოდება. ინკვეტანსის მითითების შემთხვევაში რა ხდება? ხდება ხარეთა ნების დადგენა, ხო? სინამდვილეში რა უნდა ხარეს? თუ სინამდვილეში დავადგინეთ ისიც რომ ორი ვარიანტია, ნახან დანიშნულების ადგილი მო, ან იქნება სი, ან იქნება დი. თუ უნდა და სიტი მიწოდება, ესე იგი რისკი არის განაწილებული. თუ უნდა დი, მაგრამ ხო და ესა ერთი სი შემთხვევაშიც გადადის ფასურამდე. რო დაიწყოს საქონელი,
Да, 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 да
დაგიდული შენობაში ან რომელიმე გააჩნია საქმება მიწოდება ხო თუ საკუთარ შენობაში შენობაში მაშინ გასხება ის უკვირთავს თუ კი სხვა განხდება საწყობში მიწოდება მაშინ პრობლემია თინა სხვა კომენტარია ამ გასწებული ან თავის არა იმან რო გამოიწვია თუ მიიგანა და იმ ბადაში ხარ რომ გამოდიხარ იმის ანუ აქ გასწია გამომდინარე იმიდან საზრდოა მიწოდება ხომ მართალია თუ მიწოდება მოხდა ვისაცი ანუ ეს ამას თქვენ მინდათ გადამზიდავთ ალბათ რომელსაც უწევთ. ხომ მართალია? ეხლა ნამიტან შეგეთავაზოთ. ხეზია თქო. არა, ის მისგანაც კრიტიკულია. ა თქვენ პირველი გადამზიდავთ. ჩემს გადამზიდავთ და კონსტრუქციაში ისე მადლობა ყურადღებისთვის.